გამარჯობათ მოგესალმებით. ცოცხალი კონტაქტი იმith არის საინტერესო, რომ რაღაცა კითხები ისმევა. და კითხვები ისმევა იმ ადამიანის მე한테, რომელიც რაღაცის მატარებელია. თუ ადამიანი არაფერს არ ატარებს კითხვა, რატო უნდა დაუსვა იმას, უნდა შევაცხო? ამიტომ ასეთ ადამიანებს შინაგანი სამყარო როარ აქვს, სამაგერო სოციუმში ცხოვრობენ და ისეთი კითხვა უნდა დაუსვა, რომ პასუხი გაეცეს ყოფითი ცირციდან. ესე იგი, რასაკეთებ, სად მედი ხარ, რა იყიდე? რაჭამე სად მოგზაუროთ აი ეს ყველაფერი არის განაშინაგანი სამყარო Garegan სამყაროში რომ დაბდივართ და ჯოგი სწორედ ამ კითხვებს უამს და ამაზე ეკმაყოფილებენ პასუხებს მთელი ინტერნეტი აი ამით არის სავსე აი გადახედეთ არაფერ ისемеცნება ჩვენ წინდგა ხალხი შინაგანი სამყარო არა აქვს хоть შინაგანი სამყარო იგულისხმა სულიერება როგორ აღიქვა სულიერი პიროვნება იმ სამყაროს რომის ავტორი ღმერთია და გარკულად დიძდები ხო აი ესეთი შინაგანი სამყაროს მატარებელი ხალხი არის ნხელოვანი ხალხი შედევრებსურქმნიან წერლობაში ლიტერატურაში ფილოსოფიაში მათ შინაგანი სამყარო აქვს ხო ეს შინაგანი სამყარო თუ დაკავშირებულია ვინჩექვნა იმასთან ამას რა ჯობია ხო ასეთი პავლეა და მთელი რიგი ხალხი ხო და არის კატეგორია ადამიანების რომ არანაირი შინაგანი სამყარო არ ახალოვნ კომში ასეთ ადამიანს შვენიერი ადამიანი ეწოდება अच्छा, душами человек. Душа. Хо. Шენウィერი რა? ნიდუხონი, ა душевни, ესე იგი სულიერი კი არა სამყარო. ესე იგი ყოფილია სული. ა ეს მეტაფორა ხომ არ არის? ხო და რაც უფრო დიდარია კაცი ამ სამყაროს მატარებელი, თundაც იყოს, როგორ გითხართ, ცი ცით როგორი? თქვა მოაზროვნე მეცნერი, ხო და ღმერთებს არმოდგენა არა აქვს. საინტერესო ეგ ეტიპი. კითხებს რო უსნო მას ამ აქვს, გამოაქვს სამყარო, რომელი სამყარო კავშირში არ არის ღმერთთან. ამ ხრივაც საინტერესოა, თქო, მარქსი, დარვინი, ფროიდი, შეიძლება გაგიკვირდეთ. თქო, საუბრობთ ასეთ ადამიანთან, საინტერესოა, ხო? გამოიტანოს გარეთ ეს თემა. ესე უცნაურია, გუშინ სიზმარში ნახე ესეთი წაბი იყო. წაბი ნიშნავს, როგორიცე, ყველაფერ როგორ გახსოვს. ჩემს ოთახში, ბიბლიოთეკაში, სადაც თbilisiში ვიყავი, ხო, ის ოთახი, ის მახსოვს, რომ ეგ ოთახია. აბა შემოვიდნენ ხალხი და არის ჩვენ საუბრობთ თეოლოგიურ პრობლემებზე მოვიდა ჯუკოფი რომელიც რა არის ჩვენს კვალაპარაკე ათეისტური ესა და გააც და ტიპილაპარაკობს აი ბატონო გაძლევთ სიტყვას ვილაპარაკე ამის ვთქვათ ალტერნატიული რაც არის კრეაციონიზმი აი წარმოიდგინე ამას ხალხა თუსმედი ლაპარაკობს ადამიან და ბოდავს რა და ერთი გაბრას და ერთი და რა არის ეს სესულელებიაო რასაც ლაპარაკობო ერთი ეუბნება დაიძაბე სიტუაცია სიტუაციის დაძაბოს მოყვა უხეში ჩარევა და მეც ჩავერიე უხეშად. და აი გამეყვიზა. უცნაურია ეს რა. და ახლა რაღაც ტიპოს გაგზელი იმას ახო. ол კატეგორიის ადამიანია. ერთი მოდის რომ სამყარო აქვს ღმერთის гараჟე მეორე სამყარო აქვს ღმერთით. ერთს ქვია ჩოდო დაცემული ადამიანი, მეორეს ჩოდვა გამოსყიდული. და მესამე კატეგორიის ადამიანები არ ვიცი რა ვიცი მოაქვი. აი არაფერი არ აქვს მათ. ხო, აი ამ ორი კატეგორიის ადამიანთანავაგვახ საქმე ჩვენ. ხო, მაგრამ ყონია და ყლა მაგალითად, ვინც ამერც რომ მოშორდა 사ტანასთან, ამ დიდარე ინტელექტუალურად. 사ტანასთან არიან, ასევე გრძნობა დაცრილი და დებილები. იქ ყველაზე საშიშია ვიდრე პარადოქსულად პარაკო ვიდრე 사ტანასთან პლატონი. პლატონი ამას რაღაცას გააგი, აი دارვინს გააგიბინებ რაღაცას მარქს 1-1-ზე. მოგიسمენს. მაგრამ აი სატანასთან რო ტიპი არის რომ არაფერი არ აქვს თავში ეს ყველაზე მეტი საშიში არის ეს არის ბर्माიარაგის სატანის ხელში ამ ბर्माიარაგებს იყენებს სატანას თორე ინტელექტის ეშინია ინტელექტის შეიძლება იმდა აი მაგალითად პავლე ინტელექტი ჰქონდა ხო ნახეთ რა მაგარია ქრისტესთან შეხვედრამდე სანამ ქრისტეს შეხვდება ხედავთ როგორ გაიგო ეს რაც მან ამერთან შეხვედრის შემდეგ როგორ როგორ მოუბრუნდა ხო ცოდვას ელექვენდებარება და ამ ჩოდვაზე იგი ავსებს ინტელექტუალური რაღაცა წარმოდგენებით და გამაყდებდა და მაგარი არის. აი ეს კატეგორია კიდე ძალიან ამ კატეგორია არიღებს. ღმერთს იმიტომ რომ ილუზოროულად აქვს წარმოდგენა, რიგი დამოუკიდებელია და თუ მისი ჩოდნა დამოკიდებული გაქთება, იგი იშლება. ხო, ასე რომ, სახთო წელი უბრალოდ ზუსტ ინფორმაციას გვაძლევს ადამიანზე და რა თქმა უნდა, ღმერთი თავის თავზე გვლაპარაკებს. აი უნდა გავითვალისწინოთ ყოველდღიურობაში ახლა. ყოველას უნდა აი საქართველო მაგალითად ინტერნეტში გააკეთე რომ ყველა მოლაყაბიზის აი რა ყლას აქვს თავისი ბლოგერი, კუტხეები თუ რა დავარქვა გაზეთები რაღაცა ედელის გაზეთები და გაუთევებლად არის მაგარი ციბრიყე რა და დაიკარგება ადამიანი. სანთრიც საძებარია, რომელიც ნორმალური ადამიანი რომ მოუსმინო. მ ზგავსათემის აი საბჭოთა კალშეში ბიბლიოთეკაში რომ შევიდიოდი საბჭოთა რაიონებში ყოიხო აზრი არ ქონდა ბიბლიოთეკაში შესვლას სუ საბჭოთა ლიტერატურა იყო 19 99% PDF-ზე ფეზე გაუკვირდებოდა ბიბლიოთეკა რა ასე ძებ ჩემთვის სასურველი წიგნი მინდა მეთქი და რა არა ეს არა გვაქ დაუსახელებდი რაღაცას ხო თან რა ისეც კი არა რაღაც არ არსებობს არ არის ასე ახლა კი ბიბლიოთეკაში ყველაფერი არის მაგრამ ამ ყველაფერში ბიბლიოთეკაში ძალიან ბევრი არის ხლამი. უდამო ზებნო რომელია ნორმალური მოაზრონე თაროზე. შენთვის. ფეისბუქიც რაღაც ამდაგვარი არის. შენ უდამ იპოვინარია, ვინარი გონიერი ადამიანი თვით მყოფა, იმიტომ რომ პლაგიატები ცავსიერი ფეისბუქი. ერთმანეთს მოусმენენ. მერე სიჭყიანი ხੁੰდა ზამზარეული კონსპექტები გაქვს. და წერ და სიტყვა-სიტყვით მინახია როგორ იმეორებენ იმას რა ხან ახალმა მილაპარაკია გასაოცარია რა საქართველოს სიwcერი გას გაოცდებით ძალიან ადვილი რაღაცაა ხელში გაქვს კონსპექტები ხელში გაქვს შპარგალკა და შენ ამბიციური ხარ გინდა ჭყიანი იყო და შექმნე რაღაც გარკვეულად ჯოქს და 50 100 კაცი რო არის შენ ბერდნერი ხარ და აძლევს თუ წარმოგიდგენას თუ ჭყიანი ხარ რამე თუ ამ ჯოგმა არიწის რომ ეს აზრი შენ საიდან ამოიღე ის ვერ შედის თქვა ინტერნეტშია ვერ მოგზაუროს ისე ხო ბევრი ხო ვერ მოგზაუროს ინტერნეტში და ბევრ ამეც არ უსმენენ აიმა შენ გისმეს ტიპითა აх ეს რა ჭუიანია ესე იგი მოთხოვნლებაში რატო გაქრო გაგიცნოს ყველა მჭუიანი ა ეს მაინტერესებს რატო ჭუიანი ხარ გონიერი ხარ ა ხო მაშინ რატო არ ერთიანდები მონიერი ხალხთან ვისაც პარავ რაღაცაა უცნაურია ესე რა რატო არ ერთიანდები მასთან რატო არ რატო არასახელებ წqarოს? აი შეიძლება რამე, ვილაპარაკო მე და წqarო არ დავასახელო? ან ვიღაცის კარგი აზრი მოვისმინე და აი მითქვია, ხო, აი დიტოჩუბინიცეც დამისახელებია, ხო, იმას დავესეს ხეი მე თქვი. აი ეს ხო კულტურა არის. ჩვენ ეს კულტურა გვაყლია, იმიტომ რომ ადამიანს თვითონ თავის სამყარო არ აქვს. უ უყარს ხახანი. ზოგი სამი წუთით ხახანობს და მეც ვღარაცalephს, იმიტომ რომ სამი წუთის დამასრულება მოასწრო. და ახლა 2 საათიანი ლექცია და 2 საათს ვერ დაიმახსოვრებ. ანუ რაღაცა ექიდანაცა და მოტივაციი, შენი მოტივაციისათვის ბიძგის საშუალებად გამოიყენე რაღაცა და მეიტანე შენ თქვათ Facebook აუდიტორიასთან და ორაჭუანია და არიქა მოწონებები, გაზიარები. მე რა დაულაპარაკობა მას, რაღაცა მაგ შესწავლი, ასე თუ ისე, აი სიხცე, მედია სიხცე. აუ რა ხდება რა. ეს ხო გითხარით ეს ირაღია რა, მაგარი არ არის რა. მაგარი იერარქია მასიყენებენ არჩევნების დროს ამას იყერებენ ყველაფერში იყერებენ ამას აკონტროლებს ადგილობრივი შინაგან საქმეთა მინისტრის მთელი მუშაკები აკონტროლებენ ამას უკონტროლო თarafeli არ არის ყველა ქვეყანაში ეს კონტროლ კონტროლს ექვემდებარება ისწავლება ყველა ადამიანის ჩნობიერება და თუ დააკვირდებით ამ ამ ჩნობიერების შესავლი შედეგად ისევ და ისევ თუ რამე ხარვეზია დაშვებული იმ პირების მიერ ვინც აკონტროლებს ამას ასწორებენ ესე იგი, მათი ამოცანა არის ადამიანებს უდაიყვანონ ნოლზე. და ნელელა ნელელაა ის, უშუ და როიცხება მე რე ბლოკავენ თალირი რაღაცებს. მაგალითად ძალიან გაჭიდა გონიერი ადამიანების წარმოჩენა ინტერნეტში, ხო და დამჭრარი ლექციები წავიდეს თანამედერული. ძალიან გაჭიდა ბლოკავენ ან ისეთ მდგომარეობაში აყენებელო მასამ, იმძლავრად და ჩაძირა ეს ტიპი. ამას პარავენ რაღაცა ესეთი სანახაობრივი გამოსვლებით, ეპატაჟური პერფორმანსური გამოსვლებით და ჯოგი კიდე იქით კენმედის ჯოქს მოუკლეს ახმესუნარი ჯოგი ვერაღიქوامს 2 საათიან საუბარს გაოცდებით რა და ყველაფერი დაყوانილია 2 წუთი 3 წუთი 4 წუთი დააგვიგდეთ 4 წუთიანია ყველაფერი შეიძლება 4 წუთი თილაპარაკო თქვათ ბიბლიაში აი 4 წუთი რაღაცები ამოიღო ერთ მუხლზე ამდენი ისააკ ფიცე ხადაგები მიიწყული ადამიანებს და ინტერნეტის მეშვეობით ეს პიროვნება წამოიღებს რაღაცას გამოიმეორებს თვითონ და ჯクイან კაცია ხო მოგესალმეთ ხო ყველას გულითადაგკვნობთ ხო ასე რომ ერთო საოცარ სამყაროში ცხოვრობთ ჩვენ და არ არანაკლებად გასაოცარია ამ სამყაროში ადამიანი ადამიანი რომელიც უკვე ამ دارვინის თეორიამ აქცია ცხოვيلات და دارვინის თეორიის ამ გაძლიერებამ ყველა სფეროში შეაღწია აფართოებმამ და ცხოვლებისგან და დაბlambda ძოვლებისგან თითქმის ადამიან არაფერთან განსხვავდება. ესეც ჯგუფობს, კლავს მეორე ადამიანს, ყველანაირი საშვალებებით ჩაძيرავს გამეგ და სახელმწიფოდ სწორედ دارვინისტული თეორიით მართავს, სახელმწიფოს არადა სახელმწიფოს მართვა دارვინისტული თეორიით კი აღიაზრებოდა ბიბლიაში. არამედ სათავეში არიან ადამიანები, რომლებიც ან ადამიანთა ჯგუფი ან ერთი რომ აიერებს ღმერთის არსებობას და იქიდან რეგულირდება მრავალრიცხოვანი სახელმწიფო გამეგეთ მრავალი დეტალოსი თუ არი დასახლებულო აი ეს კავშირი რა არის სახელმწიფო შესაძიშ მოდიან ადამიანთა ჯგუფი რომელიც კავშირი აქვს სატანასთან და არმინთან და სახელმწიფო ისინიტომ ქვია სახელმწიფო რომ თემთანაც უფრთხილდებიან ეხლა საქართველოსი სახელმწიფო სათავეში როარი ხალხზე კი არ ფიქრობს თავის თავზე ფიქრობენ ისინი ამიტომ კანონები იმიტომ ჭირდებათ რომ ანარქია ეს ხალხი არ წალეკოს სათავეში როარიან თითილ დღეობაში მცხოვრები და გრეალით ხდებით რას ვაბაროთ აი ილუსტრაცია იმისა რომ სახელმწიფო კავშირი აღარაა გამერთან 사ტანასთან ახ და 사ტანას ქაოსი როარი იყოს სჭირდება გარყვული დროით სანანონები რომლებიც სათავეს იღებენ აი ამ 사ტანიდან და საადგილზე ყველაფერი ახლა როგორც შეიძლება სახელმწიფოში სათავეში იდგას ადამიანი რომელიც აღმერთან აქვსილი აქვს იმ წერილობითი ბიბლია როქვია და დაწეროს კანონი დაუშვოს კანონი ჰომოსექსუალიზმისა და ტრანსგენდერების რაღაცასამართლებლად ეს წარმოუდგენელია რა აი ნახეთ სატანარა საქმეს და წესრიგი რომელიც ჩენ არჩვენებული აქვს ჭყალებში აი ევროპულ ქვეყნებში ეს წესრიგი მეტყומר რო თვით სათავეში მყოფ ადამიანებს უნდა ეს წესრიგი ხედათ მა სალომონი რო არის დააღზე მასკი არ უნდა წესრიკი რო იყოს იმას ღმერთთან ახ კავშირი და როგორც კი მან კავშირი გაწყდა მასთან ნახე დაინდა რა ყველაფერ გვეღანავრად გაიყო წესები და ვიღაცა იყვის მაგრამ აგერ თუ არა ღმერთე ღმერთი აწესრიგებს ყველაფერს არასწორი წარმოდგენა გუდიდეს უმრავლესობას ღმერთზე ზოგიც ეરો ღმერთი თქება ყველაფერი კაცო რაც არ უნდა იყოს მაინც ღმერთი თქვა მაიცარა არ არის ესე არა ეს დეტერმინიზმი კი არ არის ღმერთის და ღმერთთან ურთიერთობა რაღაცა ფუნქცია ჩვენა გვაქვს და სადარი ჩვენი თავისუფლება. ამას უნდა ეძებდეს ადამიანი, ხო? და ახლა საქართველოს შინოვ არის ვთქვათ, ხო ხედავთ რა გამოტეხა ქუჩაში რაღაცა წესრიგია, თუმცა დაბალდონეზე მაინც არეულობა არის. ყოფიტი კონფლიქტები არის. ხო? და ისმის კითხვა. სახელმწიფოში არის კანონები და რატომ არის კანონები პირველ რიგში კანონი უზრუნველყოფს პარლამენტის მშდობი ადამიანების უსაფრთხოებას. პირველ დიდიში და ეგენიცავენ მაგას. იცავენ, რას ნიშნავს? აიძულებენ ხალხს, რომ ამას დაექვემდებარონ. და ამ ამას არანაირი კავშირი არ აღმერთან უშოთეთ. არანაირი კავშირი არაა გარცეთ სახელმწიფოს ღმერთთან. სახელმწიფოსათავეში არც ერთი ადამიანი, არც ადამიანთა ჯგუფი არის, რომელიც ღმერთს წანს. გამორიცხულია. არადა სახელმწიფოსათავეში مينს მოდის პრეზიდენტი იქნება ეს თუ ჯგუფი მართველი წრებისა საღამოვით ბიბლიას ეგერ უნდა კითხულობდნენ და არა მღົດლები ეგენ ხوار კითხულობდნენ არა ეს რომ გადააბარე რომ გაყე რა გაყავი ორათეს არა ორი зала უფლება რო არის ხო ის იმ კანონებით ღუნავს ადამიანებს რომ ანარქია არ იყოს ძრული წმენაში სამღდელობა ცერემონიალები და ჩომათ ისინი თავისუფლები არიან ამ კანონებიდან ასევე პარლამენტის წევრები მოსახლეობაში სიცეს რიგის შესანარჩუნებლადაა იძულებენ შეასრულონ ესა და თვითონ ფარულად ამას არღობენ. თავის ფრთებიან კანმებსაც განხდებით. აზრზე რომ წარმოადგენა არ შევიქროთ იმისე რომ ა ბატონო, მერთისგარის სამყარო არიენ, ვინ გითხრათ ეგა? აა ეს სახელმწიფო ახლა, აი ამერიკა სახელმწიფოს გას, ევროპის სახელმწიფო. კი არის სახელმწიფო, მაგრამ ნახეთ რა მკაცრი დიქტატურა არის კარონების. თვითონ რო არიცავენ ჩუმად რო არღウェნ და თუ ვინმე დაიჭერს ამას ატყდება მთელი ამბავი, აი, აი, პრესტიჟი არ შეიძლება ხოს და ჩუმად გააჩერებენ. და ბერჯერ მივთქადა ვიმეორებ. საქართველოში ამ 30 წლების მანძილზე თუ პირად კონფლიქტში არ მოხდა ადამიანები, დეპუტატი დაუჭერიათ, ოდელი დაუჭერიათ, თუ პირად კონფლიქტში არ არ მოხდა იმ ძალაუფლების ახს კონკურენტა თუ არ იქნა ახკმული. არა, 마თი შვილები სამაგალითი ციხეები გავშებული იყო ჯობით. რასია საქმე? ისენი რა, მე თუ არღვე კანოს ჩემს ძვირფელი ბუნებით, ჩემს ძვირფელი ბუნებით ახლა შენ არ არღვე, მაგრამ შენ არ არღვე. ამას ჩუმად არღვე და მე ჩემondes არ მომდის. მე კიდე რო არღვე სააშკარაო ტელევიზორში გავომიყვა თემაში, უნდა დამიჭიროთ და ამით წარმოქმნა ეკნებო რომ სახელმწიფო სადა და დაროჭი არის ღარიბაშვილები და ყობახიძეები და બીજા ეგენი ასროლებენ კანონებს. ვეი გითხათ ეგა ევროპაშიცაც არავინ არ ასრულებს ამას. შუმათ არღორა, კორუფცია არ არის გონიათ? ან რა არის ხელფასი, მე როშენ დაი დაირიგეს რა ართო? შენ გაიზარდა ხელფასი. არაფერს არქმნი. და რომელიღაცა დღედაღამე თონეში თავი აქვს ჩაყფილი პურს აცხობს რომ გაჯამოს და იმას არაფერი არ აქვს. რატო რატო მოიმაწ ხელფასი მაინტერესებს. რატომ არის აი ესეთი მინიჭებული ზალა რატო აქ დეპუტატებს რომ მანქანები უნდა იმსახურებს, დაცვა უნდა დაზდდეს. რატომ ამიხსნით? რატომ არის რა ვინმე გამაგებინოს იმენ ეს შენ რითი გამოირჩევი შენ ხარ მაგიტობ რომ შენი ოჯახი გააფსო ამას წინათაც იყო შავნონ დაraz გადაცემაში ვიღაცა მოსამარტელი იყო თუ რაღაცა მილიონს რო უჯდება სახლი და აკეთებს თელეფეშენებული რა გატეხილში იყო რა მეਰੇ ფეშენებული რა აი გრანიტებში და იმაში როა ჩასმული რა ბიჭო ხელფასით ამას რო გაკეთებ გაგვაგებინე რა თუნდაც 10000 ლარი რო გაკ რანაირად აگه თუ არ არყვენ აი, მაგრამაგებს ეს კანონი არ მოქმედებს. აი, ამიტომ არის მოchosenები წესრიგი. ეს მოქმედებს დაბალფერნებსზე, თიქ და დაყავი და ციხეები გამოყენილი არა ამერიკაში კონგრესმენებით. რა, მაგარი ტიპები არიან და ეგენი კანონებს არ არღვევენ? წერა, ჯერი უჭირს. ეს იგი ჩვენ მასას ადამიანებს. ამერიკის ციხეებში და სხვა ხალხის ციხეებში. ზის ვინმე კონგრესმენები, სენატის წევრები ყფილი პრემიერმინისტრები, ყფილი მილიარდელები. ვინメსი? ისიხეში? რამდენი ასეთი მაინტერესებს? ესე იგი რა კარგი ადამიანები ყოფილან, ესენი. დააწერეს კანონები თვითონ ასრულებენ და ჩვენ ვერ ვასრულებთ ამას. აა მაგათ ყველაფერი აქვს შემოკარგებული კანონები მათ სა�ეთილდღეოდ არის და შენ გამოიძონებს გამეგრო შენ არ დაარყიო, თორედ ყავს გაკაცრობ. ალბათო ნუ თამის უკან საтана არა და ეს სათავე საიდან იწება ამისი. აი როცა თეოკრატია გადაიცვალა მონარქით. და მონარქის გარკვეულ ეტაპზე 120 წელი, იმის გამო რომ მონარქი მაინც ღმერთთან იყო, ან ღმერთის მოადგილე, რჩევებს აძლებდა, цаრი ძენა სამფოლის სახლში, ნათანი მაგავთან დავითს, ასეთ ისე ყოველფერი კარგად მდიოდეთ. ეხლა? ეხლა რომელი მთავრობაშია? კაცი წარმოდგენი ღვთის კაცი. მე ვინარი მთავრობაში ელისე, ილია, ერთ ხუნდა იყოს კაცო. ჩვენ არ გელაპარაკებ ღმერთს, მაგრამ ის კაცი რომელიც ღვთის კაცი არის საფთო წელიზე დაقمებით ის მრჩევლად არ გამოდგება სახელმწიფოში არ გამოდგება მრჩევლად როგორ ღმერთის შექმელია სამყარო და ყავშირს რო გაწყვიტა ღმერთთან ადამიანი ვიღაცასთან ყავშირი ხო აი ეს ვიღაცა 사탄ი არის და ბიბლია ხო გვეუბნება რომ სამყაროს წუთი სოფლის თავადი 사탄ა არის ხედავთ რა უცნაურია? რამდენი ნივთ ხო და აი სახელმწიფო ეს დედამიצה რომ მიდის მიექანება ხო მიდის იმ კატასტროფამდე რომელიც აღწერილია აპოკალიფში. ჯერ მოჩენები თათროვით ოყალაფერი წესრიქსი არის. აი რა სიყარულებია Facebook-ში. როგორი არის რაღაცა დახმარება იმას და თქვენ გჯერათ ეგა? უღმერთოთ შეიძლება, მაგრამ მე გაგეთეს კარგი. ღმერთთან კაცი არ იყოს და იმისი სიკეთე რო, საფათო არიცით. ყველანაირად გა აფსგარ გაძლობს. რამდენი მაგალითები ვიცით ინტერნეტში. ვაი მე ამან მომატყუა იმარმა. აი ესეც გათხცერებული مانგო. خداა წერა. სახელმქას რა მოიწქვა კაცობდა სახლი მისი არის ო ასეთ ყვირილი როგორ შეიძლება თქვა სახლი ხო მახინაციობით ისე გააკეთა შეიპარა მის ჩნობიერებაში მის გულში მოატყუეს დედა კაცი და სახლი წაართვა და ახლა გადააგდო აჰა რამდენი იქნება ასეთი რა რამდენი იქნება ხალი რომელიც შეეტენება დედა კაც და დააწერს ყველაფერს ო ოღარი ალებს ეს სატანა ა 300-ში ნათელი არ ყველაფერი მეგუბრება, ამიტომ დიდ ყურადღებას იმიტომ აქცევს ახთო წელს, რომ ახლა ამ სამყარო ჩვენ ვერ გამოვასწორებთ. და ორიცხულია. ეს მინდეს, მე ინერციით. ახლა არაფერს ვერ შეცვლი ზ ვერავინ, гина ტრამპი მოვიდეს და გინა ეება. ის მაინც არ შეიძლება ის კანონი რომ განონო აღდგენილი არის. ურთიერთობა ალტერნატიული, ქალისა და კაცის როი იყო ღმერთმა რო დააწესა და განსაზღვრა ყველანაირად მისი უჯერებებით, ქრომოსომებით და რა ვიცი, ყველა ფრები და სხვა განსხვავებულია ხალი და კაცი და ამის ერთეანობით ხდება გამრავლება და ამით შეერთებით ამ გვარს დამიხედვით გამრავლება ყველა გამიგეთ შეჯვარებებით და ადამიანსგან ცხოველი სვერ მიიღეთ და ცხოველი ვერ გა ადამიანდება წერია პირდად ამადების პირველ ორ თავში რომ თავ თავის და გვარს მიხედვით აი პირდაპირ წერია და შვიდი ჯერ არის კარგია კარგია, ნახე რა კეკეთილია როდეს. რასაც ხミス ყველაფერი კარგია. და რო უკითხულობთ ამას, ეს ციდი რატომა? რატომ არის? მესამე თავიდან იწყები ეგ. მესამე თავიდან მე-11-ის ჩათვლით დაბადებს სიგნინგულის ხება. ბიჭო, მოკლე იმაში ნახეთ რა ცოდომ რა გააკეთა. არა და სამყარო თავდაპირველად ძალიან კარგი ყო ესეი წખება რა სამყარო. და თავდა ხმერთმა ჩადა დედამიწაზე ჩქონა. აი, სიტყვეთ არაფლისგან რა ინფორმაცია უნდა გქონდეს ამ ამოუწურავი ინტელექტი ხვთები ამას ვერა ვერ ჩათვდება როგორ შეიძლება გამიგა ასეთი ინფორმაციის მატარებელი არსება გამეგე სიტყვით არაფერს გაუშვებს და წავიდა ინფორმაცია ყველაფერი მოწესრიგებულია ორგანიზმი 5000-ამდე ქიმიური აი ესე აი ესე პროცესები მიდის ჩვენს ორგანიზმში უჯრედი 32 ტრილიონია ხალხო გადაიერევეთ ეს ახლა არ მითხრათ რომ საიდან უკვე შესავლილია ასეთო ისე ადამიანი გონერია, ღმერთის გაჩენილია და მსგავს რაღაცებს იმ კანონებს რომელსაც ღმერთმა დატოვა, ამის მოწოდების unary, რა თქმა უნდა, შეწოდების unary ადამიანს გააჩნია. ხო, ვბოლომდე ვერკატის. იმიტომ რომ შეზღუდულია მისი ინტელექტი, რაღაც საზღვარია, იმის იქით ვერკატის. იმიტომ რომ კომნილება არის. შემოქმედი არ არის. ხო და ეს კომნილება რომელიც ყავშრში იყო ღმერთთან აი მასი ხდება ადამიანის ცნობერება ფართოდება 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 ესე იგი წყარო ის არის უდიდესი და იმასა რო წვიტავ კაშირს შეგრჩება რაღაცა და ამოწურვა დიარი ამოწორავ ამას აი ამო ამოიწურება ყველა შემოქმედის შემოქმედება ეს იქნება ხატვარი წერალი თუ რაღაცა და განიცდიან მერე დაიცალა ის და ვღარივსება ზოგი თავსეკალავს ზოგი ვღარა წერს მერს მოუიდე ხელურების ისტორიდან ცნობილია ჩემთვის რომ ძალიან განიცდოდა რო ვერ წერდა წერალი, მაგრამ ვეღარ ხატავს მხატვარი. აი ვათავში აღარ მოძlicts რაგაცები. სხვანაირად რომ თქვათ, მუსა აღარ არის, წავიდა თითქოს მუსა. აი ვეღარ წერს ლექსს რა, ამოიწובה. მიაღწია რაგაც მწwrapperElს და იქიდან გამეორება იწება. გამეორება უკვე თავის თავის ეცხვეთს. ასე რომ შემოქმედაში მომღერლებს გადახედეთ. ის შუათია ვინმე ბოლომდე იყოს უკვე დაუცლელი რა. ხო, დაცლელი მეტის იმეორებენ თავს ძველ რაგაცებს ხედავთ? ღმერთს მოწყვეტილი ადამიანი ამ შემოქმედებას როატარებს ნიჩის მიხედვით ამოწურვადია და როგორც კი ეს ამოიწერება და ადამიანის მოთხოვნილება სულიერება, გონერება და ეს შემოქმედება ეს რო აღარ აქვს თავს კლავს. ძალიან ბერს მოსულ ადამიანს ახატურებს, მწერლებს. წერლებს თვითკულობა ამით უნდა იყოს და ეს ფენომენი შეუცვლელია. შეუსავლელია ეს ფენომენი სხვა სხვა აზრი ამაზე მაგრამ მე საერთო წერილზე დაყვიმი ცხადნარად უқуრიფ ამას მე ვფიქრობ მაინც განაპირო შემოქმედა ადამიანს თავს რო იყლავს ამოწورا მან თავი შესაძლებლობა და აღარ უნდა ეს გამასხრდეს საზოგადოებაში და თვითკვლელობით იგი შედის ისტორიაში მისი შემოქმეებით როგორც მაგარი მწერალი ხო და აბა რატომ არ უნდა მოიკლა თავი არ მესმის ხო ის რაც შენ გასულდგმულებ და აღარ არის შენში რაც გაцоცხლებდა იზადაგჩენია შენც დაასრულო რა თქო არა აქვს შენ ცხოვრება საზე. მსახები რომელიც უკვე დავიწყებულია ძალიან ცუდათ არის. ელემენტარული რომელ მსახებზია ლაპარაკი ელემენტარული მაგალითად საქართველოს აი ახლო წარსულიდან აი ახლა რაღაც 20 წლისაა 10 15 წლის წარსულა პიროვნება მაგარაზმაც გაგიგიათ ისეთ პიროვნება ეხა დიდი არ წარწმოდგენს ეს კარეგნომით ლამაზე და ყველაფერი გაგაბატონი იყო და რადიო 90-იან წლებში რადიოში იყო აი აფხაზეთის ა ანдекში თავизმა დაიღუბა. ბოლო 10-15 წელიც უკან ობიექტივიზე იყო ამ აგის წარმოგებით რაც გადაცემაში. იქიდან გაуშეს. ძალიან განიცადა. ეს ხომიჩოული იყოს უ ინტერვიუები, აბა გამოჩენილ ადამიანებთან ინტერვიუები, ჟურნალისტები, ხო, რადიო-ტელეჟურნალისტები, სამსახურებ ფაკულტეტის დამთავრებული, მაგრამ ამისგან სამსახურები არ შედგა, მაგრამ სამაგიროდ იგი საზოგადოებაში ცნობილი იყო მიკროფონით და ინტერვიუები ასე თუ ისე, ხო? როგორც ეს ობიექტებიდან გაуშwes, ტელეობიექტებიდან ჩავარდა დეპრესიაში. აი მარტო ყველასგან დაიწყებული, ხო? აი ხო. უკვე მე მიში ყფერებ აღარ ახსენებს. თვითმნიშვნელობა დაეკარგა. აღარ არის თვითმნიშვნელოვანი. აი რაღაცა თვით რაღაცა ღირებული. და მალხას გულაშვილმა როგორიგuesa და რაღაც ალნასრობა საქართველოსში ამ დეპრესიდან გამოიყვანა იმ საშველებით რომ თავის რადიოში გაუხსნა პროგრამა, ჩაი. ნახოთ, ეს ანქალისარ, კალბატონიც და ჩაიფხანა როდავარქვი. და დეპრესიდან გამოიყვანემ, რო ისე დაჭდა კამერასთან და გაბეთნერდა კალ. კრიზისი გადატანილია. სრაფად მოჩე მოჩეხეს და ვერ გაიგო რატოა. იрмаინაშულმა დაემ, რატო გადააგდეთა. მავხას გონაჩული უფრო გონიერი აღმოჩდა ამხერივი რო თუ გაუშვებ ამას და ისე დეპრესიაში ჩავარდა, მაშინ ისთვის მოიყوانه. ამიტომ მე მე საპროგრამა ამ პროგრამამ ხალხში ისეთი რამე გამოიწვია რომ თავად ამ ხალხმა აღარ ისურვა ამ გადაცემის ის ჭუბები იყო რაღაცეები იყო და თავად თვითონ მაგარაზაძემ მევიდო მევიდო და იმას რომ დო ეს გადაცემა სისულელია და მაშინ და დახურულიყო ამ დახურვის შემდეგ ხათ მაგარაზაძე დეპრესიაში არ ჩავარდა და ფეისბუქში გააგზેલા ყოფილა ნახე როგორ განიცდის ადამიანი მისიმენიციონობა რო იკარგება საზოგადოებაში. ეს პატარა მაგალითია, ეს არფენის ახიობი არ არის. და ახლა წარმოიდგინე გიგანტი რო ხარ, სახიობი რა. აი, სოტას გიკარავენ და დაიწყება სიმეცე. ფეხბურთელები, რომლებიც ძალიან ისეთი ცაში იყვნენ აყვანელი და რო დაიწყება სიმეცე, გალოთთან პევრი. მაგალითად, ცნობილია ბრაზილიელი ფეხბურთელი გარინჩა. თომაჩ ჩემპიონები იყვნენ, ხო, ბრაზილიელები, რამდენღაცის. სპორტსმენები დავიწყებას რომელიც ალბათ თებიან წერლები, მხატვრები, ყველა სამიზნეზე ერთერთი ეგარი. ესე იგი, ადამიანი არის შემოქმეთი. თვითონ ჩვენთან განე მარ შემოქმეთი, არის ესეთი შემოქმეთი, რომელიც არის ყოფითი შემოქმეთი, მაგალითად, დურგალი. ყოფით რაღაცებს აკეთებ, მაგრა, ზეინკალი, საყოფაცხოვრобо შემოქმნდება და არ ყვათ ამას დიზაინი. არ არსებობს ადამიანი დებილი და რეგვენი, თუ არ გამოდებილიდი. უბრალოდ აი შენ არ მომწონს ის რასაც ვაკეთებ, უბრალოდ სხვაგვინდა. არ მომწონს ზეინკლობა. არ მომწონს აა ძურგლობა. მაგარი ძურგალია, რა არა რა დავიტანჯე რა გავცვიდე ამა. აი თავის საქმეზე შეყვარებული ისვიათათ არის ადამიანი. აი მეეთყვანი თაი, მახიობობა. გადახედეთ ყველა ამაზე უცხენებს, მახიობი. ხო, აი შეიძლება გამოვიდეს რაღაცა გამოჩენილი ადამიანი. ყველა ამაზე უცხენებს. რააც შემჩნე მწერლობა, პოეტობა. ხაპნის ყველა საიდან იღებს ეს სათავეს როცა ღმერთს ეს მოწყდა ადამი და ევა მათ გაიგზერეს ცხოვრება ისინი შემოქმედები იყვნენ რა შევლენდებოდა ჩვენ არ ვიცით დატანებული არ არის ესში მაგრამ 930 წელიro კაცი იწოცხლებს ახლა ეს კამერი დააკუტდებოდა ვინც ეს რა გაა არაფერი არ არის აღწერილი არ არის თავარი თემა და იმითო და როცა ღმერთთან ახალზე ხარ გამოკიდებული ამ უწურავია შენი შემოქმედება. იმიტომ რომ წყაროიიქიდან არის. და თუ წყაროს ის არ გაჭტეს, შენ დეპრესიაში არ واردები. მაყოფელდები მით რაცა გაკ. ეს დამოკიდებულება ხო არა ჩანს? მაგრამ სიტყვით არის. ღმერთის სიტყვით ღმერთის სიტყვაზე დამოკიდული ყ ადამი დაედემის ბახში და ამ სიტყვის დარღევას მოხლო მოყვა ცოტა. სიტყვა სიტყვეთ არის სამყაროს შექმნელი. რამდხელა ინფორმაციაა რომ ამ ხელა რაღაცა ისე მოაწესრიგო რო გადასარები აი გაოცდებით აი დედამიწა ჯერ მარტო რა ან ნახეთ აი ამას გაწწის საფუძველი და ეს მოწმუნეობა რო არის აღჩემებული და ასავლეჭი აგმოსავლეჭი რა მოწმენა გაქვთ ასეთი ხერხი თუ არის ჩვენთ რა ღმერთის გაცხენებით შემო მის შემოქმედებას ვიცნობ და ღმერთის გაცხენებით ადამიანსაც რომ წარმოიდგინთ რომ მისი მსგავსებისა და ხატის მატერიელია შეიძლება იმას და მოატყო ემაიმონო შეიძლება ეს გათახცერებული مانგო ჩათლახი ესა ბიბლია დაიჭიროთ ხელი შეიძლება ისქალი რატომ მოატყო ვინა რატო წahrtო ისე ეთქვა მაჩუკე რაღაცა თხოვე შემიფარე რატომ მოატყვე რატომ უყლა გული ან ხალს am gataxsirebuli mama da ramdeni mangosnaeri khalkhia manda aratqoeben ertmanets da biblia ro giqiravt khelshi ras laparakobt khalkhalo samgveloba aratqoebs khalks aratqoebs samgveloba khalks ara agt khmert taqashireba aravis satanastan ari qavshiri ghmertis saqheli da es upro magari tsod va ro ichodet imtoro ghmertis sitqit ari gacherebuli qelapheri ra ay ay rogore uchirats qelapheri ჩვენ მის სიტყვით ვართ და და მის სიტყვას ვენდობით აღდგომა რო წინ ველოდება ჩვენ და ეს აღდგომა აქ უნდა იგრძნოს კაცმა ამ სულიერების თვალსაერჩით რომ ღმერთთან კავშირი გაა ადამიანმა და ცერემონიელებით ამას დამტკიცება არ შეიძლება და არ სახელმწიფოს მითითებით მოrzგნი არ უნდა იყოს სახელმწიფო რომელიც პედაპერი გაგებიტ სატანას ემსახურება ყველა სახელმწიფო სატანას ემსახურება ეს ღმერთიდან არის დაშორებული ღმერთმა დაუშვო, ეს არის უცნაური. და წესრიგისთვის არის. და წესრიგისათვისი ნახეთ, წესრიგის დამცველები ჩუმად არ ღვევენ და ჩვენ გამოიძულებენ хаоში როარ გადავიდეთ. თითქოს არის რა დაინტერესებული რა წესრიგი იყოს. хаоში მაგათ არ აწochond, თვაწochond, არ აწochond. და დაბლა хаос, აი ესენი ახquetავენ პოლიციის მეშვეობით. თამოლოჯამში სისტემასიცაც ამ სისტემის სათავეში როზის ხალხი და პარადოქსი ის არის რომ ჯოგი ირჩევს თავის დამსჯელს და ეცოცუნეთ ვერ. ეს არ შეიძლება სანამ ღმერთის აა არსების გაჩნდება არ მოხდება ჩვენ თავში. ასე რომ თეოკრატიული სახელმწიფოები არ არსებობს. იყო და ვარი უთხრეს. აი აბაუ დაბნოში რა ხდებოდა ხო? აი უ დაბნოში რა ხდებოდა. ამ ხან 40 წელი შეტიალი, 2 მილიონი ახევარი ადამიანი როგორ შეძლებს ამას? თუ მას ღმერთე არ მიუძღובה. და ის სასწაულების ავტორი არის ახლად ადამიანი? არორცა ი მოსეს ქონდა ღმერთთან კავშირი ნახე, ყველაფერი შეეძლო მას. ყველაფერი და მოსეზე იყო დამოკიდებული ეს ხალხი. ესეთი იყო მითითება, აი ამას გააყევით. მე რე ისუნავენის შეცვალა ისუნავენით. აღად ამ თი სოფლის სიამაყით გაბერილი ადამიანები ამას რო წაიკითხავენ დაიჯერებენ? არ შეიძლება ზღაპარი გონეთა. მაშენ რატო იყენებ ამ ციგს? აი რატო იყენებს თეოდორ გიგანაძე ამ ციგს? რა ხიყენებს? და ეს რომ თანამიმდევრული იყოს ამ ციგნის შემეცნებაში მღდელი რატო იქნება? რატო იქნება მეკრო დაჭიდა და პროფესორობს ეს დეფექტიანი ესა. და რობო და ბზდა ბზდას ვერ ხედავს საღურეში რო ცხოროს? აიხლა გიგიგანაძემ არ იცის რომ საღურეში ცხოროს? მე რომ მაიმוניა თვითონ არღო ის მასეს რასაც სხვა შევლენებაში ეასრულა. თითონ არღوئს ალას. იცის, მაგრამ აი ცხოვრებაა უდათ. ამიტომ ნახეთ, აა რელიგიურის სივრცეშიდაც ქაოსი როარ იყოს, ცერემონიალებით ეგენი აწესრიგებენ. თითონკი თავისუფლები არიან ამ ცერემონიალებისგან. სახელმწიფო აა ესე იმაში, სეკულარობაში ქაოსი როარ იყოს, ზემოთ პარლამენტის წევრები აწესრიგებენ. თითონკი თავისუფლები არიან. და რასაც უნათ იმას აკეთებენ, გულაობენ, დროს ატარებენ, ფულს ბიუჯეტიდან აიღებენ, ხალხი მონება თაბავთ. აი უღმერთო სახელმწიფოები მაგის ადგილზე ისე კი სატანა მოცინააღამდე კი ხოდა ანტიქრისტეს არумზადებს ეს სახელმწიფოები ადგილს ამიტომ აქ კერები არის ინდივიდუალური ქრისტიანული ეკლესია როქვია ცოცხალ ადამიანთა ერთობლიობა და აი ესენი ერთ ჩვენ ერთ დღეს ყველა შეხვდება ერთმანეთს ერთ ადგილს სადაც უკვე იქ და სიმასტი და აკვირებული და იქ აღარ არის არც სატანა და არც სამზღავსი რამეები და აგარი რაღაცები ელოდება მოწმენას რომ იწობეთ. ცოცხალი ღმერთის მოწმენას. ცოცხალი ღმერთი, ვისაც არ აძამს, ეგ იმის ერთ ზმნა, czymთვის არის მუტარი ზმნა. ცოცხალი ზმნა არის აგი რა საფხო წელიდან. ახეთ როგორი როგორი ციგრა ნამდვილენ გითხარითო, ძალიან ხშირად უნდა გადახედოთ დაბადების ციგნის პირველ ორ თავს. და ის უნდა თამში გაბატონდეს ეს აზერბაიჯანი და გაიაზროთ მაგის რგულ კომენტარების საკითხთან მოსმენა ამ 50 თავიანის ეს გასაღები არის გასაღები ესეთქო მე არაფერს ვერ გაიგებ თქვენი წმენა საერთ თქვენი ესე იგი ჩვენი ადამიანების ჰაიერცია გამოგიგებ ეს წმენა არ არის რაც ხდება სახელმწიფოში ძრუ წმენა ძრუ ძრუ წმენას ფუძემდებელი ვინ არის ძრუ მათ ყოარა სატანა რომელიც თავდაპირველად ამერციგიაო ჯამდა და მოინდომა ღმერთობა. მე ადამიანს ატყურებს. ატყურებს არ მოقتდებითო კაცო, არ მოقتდებით პირიქით იქნებით როგორც ღმერთიო. გასქი არ მოقتდებით მოკდა ადამიანი. ღმერთს დაშორდა. სიმტელი ეგ არის. ღმერთს დაშორებაა სიმტელი. სხეული რო არის და არის და ხო ხო. ღმერთს დაშორდი და ახლა ღმერთს რო დაშორდები, სხეულიც გაიხსნება და შენი არსებობა ღმერთს მოწყვეტილი ჯოჯოხეთად იქცევ ერთ ადგილზე. ასე რომ კുടება ადამიან კുടება. კი არຄრება. კുടება. და აეს არსება რომელიც მკვდარი არის, უნდა გააცოცხლოს. ვინ? ვინ შექმნა? ასეთები ણარი. ღმერთი. ესე იგი დამოკიდებული გახადოს თავის თავს. ეგ გააკეთა იესო. აი სამების თელი არსი. რო ვერ გაუგია ერთ-ერთი სამი ღმერთია ისარი ესა. ხა ჩვენი გონებით რამის გავიგებთ რა? აი ამ ხილ უ სამყაროში ყველაფერი გაიგეთ? რა ყველაფერი შეიძლება ადამიანმა? ყველაფერი შევიმეცნათ. და ასლაპარაკოთ. თან რა არის, კანონებს წალოდ და გвихარია და რა დღეში ვარ და უფრო და უფრო გავამაღლდი და უფრო და უფრო ვიძახით რომ მერტი არ არის. მის დედამიწაზე ვცხოვრობ. მის იმლიდრეები ვსარგებლო. მისი არის ყველაფერი, აბსოლუტურად იგი არის უფალი. მე უფლობს. გადა განდებინა თქმერთა ჩვენა ვართ, კარკული ჭკუფი და დროშები ავაფრიალე და აა მონება ჩავეყან და ემსახურება არიგეთე მოხალხე სახელმწიფოს ეროვნულ სიסურელებს იმის მაგალითად ნახე როგორ არის დამახინჯებული ბიბლიური წარმოდგენები. იქ ღმერთი ემსახურე, ღმერთს ემსახურებოდა ადამიანი თેલી შეგნებით. თેલી შეგნებით. რაღაც ერთის ადგილზე არის პიროვნება ან სახელმწიფო. განსხვავდება დიდი ესენი კიდე ცოდვილი ცოდვილი არსებანი არიან. ესე იგი ფაქტობრივად ადამიანი ემსახურება ცოდვილ ადამიანს. აი ცოდვილი პარლამენტი პარლამენტში ცოდვილ ხალხს ემსახურება მოსახლეობას. ისინი არ გემსახურებიან. რა გემსახურებათ პრეზიდენტი? გამორიცხულია. მას ემსახურება ყველა. ministrების გემსახურება, საერთოდ საერთოდ მიიღებაროს თხოვთ, მიიღებთ. გამორიცხულია. შიოლაშვილი თუ მიიღებს ეგეთ ადამიანს? აი რიგით ადამიანს შეუძლია მიიღებს. გამორიცხულია. ჯერაჯენებად გენათ ამ მამათვალკასთან მისვლა მე ჩემამდე არ დადის, ეს რითვერ შეიძლება ამდენი ხანი რომ საქართველოს სამხედროება ეს არის რა ვიცი, ნაგავი. რელიგიური, მეტაფიზიკური, სატანური წარმოადგენელია მანდ. სეკულარული სატანიზმი პარლამენტი არის. ესე იგი, სატანის მსხვერპლი არის მთელი ერ. ამ ხოლოდ ერთადერთი ციგანი გეუნებათ, რომ გამოეყავი რა ამას, გამოყოფა, გამოეყავ. სულის ხზნისტვის. თითოეული ადამიანი უნდა გადარჩეს. ჯოგი კი არ გაჩინ ლედების ბაღში, ადამიი გაჩთა და ევა. ესეც ძراز გასასვლის. სახმწიფოზე კი არ ახარ დამოკიდებული, ღმერთზე ხარ დამოკიდებული. და სახელმწიფოში ცხოვრობ. და ღმერთზე ხარ დამოკიდებული, ღმერთის თვალთ учურებს სახელმწიფოს ფუნქცია რა არის? და მეтат შენ გწნობ კარგად, თავს, ესე იგი შენ ესე ქრისტიანი, რომელიცა დამოკიდებული თუნდაც იყოს დიქტატურულ სახელმწიფოში. აი ქრისტიანი არის ყველაზე კარგად ნებისმიერ სახელმწიფოს წყვობილებაში. არა არაჯამდება გამორიცხულია. აი საოცებდათ ფარისევლებს ქრისტეს. რატომ არ შეუტია რომს და ის ძველი ტახტი და დიდება რატომ არ დააი? ჯერEntityType იგეს რომ ეს პირველი მისია მაგისეს მომავალი ვარი იყო. ეს ხო ცოდვის გამოხსნა. ცოდვა თუ არ გამოხსნელი არ იქნა რა აზრი აქვს ამის გაკეთებას? ახლა შენ კი იესო ქრისტე კი გააკეთებს ყველაფერს, მაგრამ გააკეთებს ისე ცოდვილი ადამიანები დაიკავებენ ამას და ისევ დაგორდება ყველაფერი. ამიტომ პირველი არის მისია მის შეესაძლებელი და შეასრულეს არის გამოცხადვის გამოસ્ഖიდვა 사탄ის დამარცხება ამას მოყვება აუცილებლად მეორეთ მოსვლა და აღდგება ყველაფერი და იერუსალიმი იქნება ცენტრი სოფლიوسي გგონიათ არა და რა ეს იმის მსგავსად როგორც არის სახელმწიფო რაღაცა დიქტატორები ყოდა ამალის და რუსეთის სახით სხვა ქვეყნებში როტყავს აძლევენ. ესე კი არ იქნება მათ მეორეთ მოსულის დროს იესოს რეზიდენცია რო იქნება იერუსალიმში. ყველა კარგად იქნება აბსოლუტურად. მართლობა მანდედან იქნება ცენტრი. ეს იქნება, რასაც თხოდენ ფარისევლები იესოს. ამიტომ გამომსყიდვა აუცილებელია, წინ უნდა უსწრებდეს. აუცილებელია პირველი აი ეს რაც პირველი მოსულა. ეროვნული მოსყიესო კრიზისი აუჩილებელი იყო მაგის გარეშე მეორე მოსფას აზრი არა აქვს მეერე გამოსყიდვის გარეშე ახაცა და ახალი დანიშნაც აზრი არა აქვს როგორც ადამიანები უნდა იყოს ის ახლები გამოსყიდულები ხელახლად კი არა გავაქრობ და თავიდან იწყება ესე გავქრებით ჩვენ ინდივიდი იკარგება ჩემი ინდივიდი თუ დაიკარგა რა აზრი აქვს ცხოვებას არ ვიყავი ხო ხო არ ვიყავი რო გავჭრი ინდივიდი ვარ გო მორჩა მაგრამ ეს დამახინჯებული ინდივიდია დამახინჯებულია ცოდვის გამო. ამიტომ ამას სჭირდება გასწორება ამას და მე ვერ ვაკეთებ ამას ჩემი ინტელექტუალური შესაძლებლობებით ჩემი. ყველა ვერც მორა, ვერაფრით ვერ ვაკეთებ ამას, ერთხელი იესო ქრისტემ გააკეთა. ეს არის სასწაული. სიყვ onLoadა უჯეროთ სიტყვას. სიტყვით იქნება, სიტყვით. მან აღადგინა კავშირი თქარონ, თქვენ ღეიდან ჩემთან ხართ. დაიეკლესია. ცოცხალ ადამიანთა ერთობლიობა. 2000 წელი აქვს ამ ეკლესიის ისტორია 2000 წელი. რამდენი ამ ამ წელი ამ ამ საუკუნების განმავლობაში რამდენი გახთა ასეთი ჩვენ ამას მე ეკავიგებთ. ესე იგი აუძილებელი იყო გამოსყიდვა, რომ ახაც ამ დედამიწაზე ტრანსფორმირებული დედამიწაზე ეცხოვრა ადამიანებს 1000 წლით და. უცნაური ის არის რომ მარ იმასთან ერთად წინシバდება მოდის ადამიანები გამოსყიდული, სულითა და სხეულით რომელიც ის არ გაივლის. ისე ქრისტეს მოყვება ხალხი აღურზენებული დადასული იმ სამყაროში აი ჩვენ გადავედით ხო სანა მეორეთ მოსრის დროს ჩვენ შემოტივართ აი მეორეთ მოსრის დროს აკვენც დაიბადა იესოს შემოყვებით შემოყვებით 1000 წელიწად ხო ვართ ის ვინც აქ ibadeba მეરે ის დითხას ხორობს და გამოკივისავით აი მოხუცი ასაკის მიღწეული როდესაც ახალგაზრდა ისეკდება მეტრი ისინი ibadebian ისე ჯერ აი, გადადო ეს მე ისე გარდაიქმნება საბოლა ისო ომიროარი არამაგედონი და მარაძესობაში გავდივარ. ჩვენ მაგალითად მოგვიწევს შემოსვლა იესოსთან. ეხლა მეორე თუ ისმოდის. აბა აღდგომას რა აზრი აქვს იესო ქრისტესთან, მინც არის. ისინი რატო არ მოვლენ ამასთან ერთად? სამართავად 1000 წლით. და რა ფუნქცია გვექნება? რა საინტერესოა ეს იგი. მე და რა ფუნქციაა? აქ აქ ხომ რა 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 გვაქვს რა ფუნქცია აქვს? ჩვენ ვართ სახელმწიფოში რა შესაძლებლობებიც გვაქვს და ვასრულებთ ამას კეთილსინდისიერად. სახელმწიფო კანონს არ ვარღვევ, თუ დავარღვევთ მე რე ვიშჯებით. ხო და ვაღიარებთ ამას. და თუ ღმერთს მე ვიღებთ აქ, გამოშqidული ვართ და ახალი ადამიანები ვართ. და ვართ ელოდებით. გარდაცვალების დროს ავდგებით და ვართ არყეული პერიოდში, გარყეულ ადგილზე, იქამდე სანამ იესო არ მოვა. იესო მოდის და მოყვებით. გარდაცვლილი ხალხი კანდიდატული შეხულით და ეს არ ამ ცირკეში არ გამოიხსენებიან. არ არის უცნაური? ხო, ახლა ეჩალოდება ქრისტიანს. აუ, გონიათ ის არის მარტო ესე ციტატების საკითხო ქრისტიანობა. ამ არსში თუ ვერ შევალთ ჩვენ. ეს არის რომაცოცხლებს მე თორე, ესები მე თუ მოკითხავთ ამ მარტოს ე გადა ამ ცხოვრების დედაც ვატირე როგორ ციტყვიან რა. აკ რაზე აქ ჭამღორივით ცხოვლებს გარითი განსხვავდება. ჭანესი, ფიზიოლოგია და არაფერი და ბოლოს ყველვი და ერთმასკალატ. ამ მართვის ექსწმენა ხო თუ შესაძლებელია და ცხორებას აზリエ რაკ აზリエ რაკ რა მით მომეტეს როცა შე ვერცხაროფამ ცხორებას აა რაღაცა მოწუწუნო ხელფაზე და ღედა გამიწუწუნებ აი ეს ბაცოცხლებს თუ თუ დაგჯერად ხავი გერო ე ცხორის 마음ი თარ თარდება ცხორების დასაწყისია ჩვენ შემოვიდეთ და წელი დაიწყო როცა დაიბადეთ დაიწყო აი, ვადედა დაიწყო, ეს სატანე მეც ზად, იერის ახორცielებს ყველაზე. ამიტომ რა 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 პრობლემაა, გარდავიცულები? ეს ცვლა მოხდება, ნახე, გარდავიცვლებით, ცვლა, ცვლა, გამოიცვალე. რა კარგი სიტყვაა, ქართულში ენერჩვენებული ესეც. გარდაცვლა, არა ყვდომა, ყვდომა ბიბლიურიდან არის, ღმერთს დაშორება. ახალაგე ქრისტიანი არ ყვდება, გარდაიცვლება. მარტო ქრისტიანს ეკუთვნის ეს ტერმინი, დააღვძინებულს, გარდაიცვალე. და გამოუსყიდველი მოკდა. დარიყო და გავავიდა. მოგწეს საბულოთ მოგდა მეორე ესე მე რას ნიშავს მეორე სიტყვილი აგრძელებს არსებობას ღმერთის გარეშე და დამთავრებული ამ სიამავე სათავეშია. ჩვენ გრიზდერები გარდავია პავლე გარდაიცვალა. ელოდებოდა ატაცებას მეორთ მოსურის მოლოდინში გარდაიცვალა და მან ყიყისერად აღწერია. რა როგორ რა ვითარებაში ჩვენ არა გვაქვს მისადგომები რომ გავიკოთ. მაგრამ სიტყვას უჯერებ მე ჯერა აბერ თმარო თქვა. ო ამაღამ ჩემთან იქნება ავაზაქს უთხრა და გაითრა. მერე თქვა რომ დაანგრეთ ეს დას არის სამ დღეში ავდგები. მართლაც სამ დღე დაადგა, ავდგა. ესტომრა. ხელი ჩაო მოსინჯა, არ გადაირია თომა. აცროა მართო ის კი არ ამდგარა, ღმერთი კაცო არ წვდება, არ საძდება. ეს ოპერაცია ჩვენი გულწვის გააკეთა და ახარი უდიდესი სიყვარული ღმერთისა ჩვენს მიმართ. ამას უნდა ეთავანებოდეს ადამიანს. ხო თქვენც ახლა დიდ სიყვარულს ხო ხმაურებით აი მაგ რა უყახა რა შენც გიყვარს იცი ხო და თან გიყვარს რაღაც აი რაღაც განუსაზრელი რაღაცა გააკეთე ან რაღაცა აი რაღაცა უცნაური აქტია ეს და გიждები რა მასზე რა აი ყველაფერს აკეთებ იმისთვის აი ეწირები ყიბულობ ყველაფერს რიდგინა ამას ეამონოთ აი იმ ხალბატონ ამ გათხსირებულ ნაბიჯს მაგოია შტერი როარი სიყვარულით ისარგებლებ ამ გათხსირებულმა პროსტო ხალმა ვერ გაიგო ეს სატანური სიყვარული იყო તો რითი აიღო ეს ხალი გრძნობებით გრძნობებით აიღო თავში აყარა და ერთ და თან თვითონ გამოიღენა აი ეს ხალი ისე შეიპო რომ გრძნობამ რომ ყველაფერზე წავიდა უқиდა ეს უқиდა ის ის ყველაფერზე წავიდა წავიდოდა იქამდე რომ თავაც მო აი შეწირავდა თუ ესე განვითარდებოდა და რაც ხონდა ეს გამოწოვა ამადა მოტყდა და მიატოვა და აი მაგარ ტრაგედიას ჩავარტ ხეთვით ასე რომ შეცდომა შეიძლება იყოს რომ სატანას სიყვარული სადგაგონილა კაცო მე გატოებს ნახე ო გატოვა და მე გატოვა და გატოვა გაგაუბედურა ღმერთის სიყვარული მითხარი კარგი რა მე გვატოებს არასოდეს ხო და ენის მაგბრათ რომ აი ეს იგძნოს ადამიანებმა და აი მას შეციღოს ყველაფერი ამ ხალმა ამ ამ დამალ შეცירה ყველაფერი ამ ხალბათორმა ამ გათხსირებულ მანგოიაში წელს წირა. ოღო, ერთი ბესელიას გაატყავებთ ესესა და ვიღაცებს კიდე რა. წინელოდებათ კიდევ რა ვიღაცებს ამ გათხსირებულის, ეს ხო 사ტანის, 사ტანის რაღაცა გარკვეული მოციკული არის და დანიშნულება აქვს რაღაც ამ გათხსირებულს ამას. unda შემეცნებული უნდა იყოს 사ტანის არსება, ინტელექტი და მისი დამხაშები უნდა ამხილოთ. მისი დამხაშები უნდა შეიმეცოთ, განამოკლათ, განაგვეკიტოთ, ამხილოთ და დისტანცირება. დაავტოვოთ ეს თავისთვის. სატანა შემეცნებულია და მევატოთ. გაა მაგრა ზodat იქნება. იმიტომ რომ მიტოვებული მარტო სატანა უფრო ზodat იქნება. მას უნდა მასთან იყოს ყლა. ყლა. როგორც მაგალითად პიროვნებას უნდა რა იცი მარტო მე ვარ ციხეში მე მე და ყლა დაიჭირონ. და შובה აქვს თითქოს ყლა რო იტანჯება. ან სამატყופოში ყლა ჯამთელი რო იყოს და თქვენ წევხართ საწოლში გაუბედურებული ხო ზodat იქნებავით. გაცილებეთ უფრო ბედნიერი ხართ როცა უფრო თქვენ ზემძიმე აوانტყოფია. დიაგნოზი თქვენ უფრო გინსობუქთებად გამ ყოფალ სამათყოფოს კედლებში. ხედავთ, ნახეთ აი, გავსი მსგავსი ტიპური ნებაა ესეთი ანდაზა არის. არაბულიათ თوارწები თუ დალული ხო? ასე რომ, ვერთი სიყვარული ხა, გაიცვალა სატანურ სიყვარულზე და სატანას თავის დამხაშევი როყავს, ერთი მეორეს მოატყვე სამგზნობით შეიპარება, მოატყვეებს, აიღებს მის თნობიერებას და მერე შურს იძიებს, რაღაცას გამოსტყუებს. ხო და საერთოდ ეს ლამქაშები როგორ დაწერდნენ, იცი? ვის რა რაც აქვს, აი იმასთან შედიან. ან ინტელექტუალური რაღაცა საგანძური აქვს და იმას მოპარავ, ან მატერიალ აქვს იმას მოპარავ. ხო, ხა დაი მეცნერ შევაყვარე ხალს თავი. აგარი მეცნერა ნიჭიერია მაგალითად და მე ნა დისერტაცია დამიწეროს. შევაყვარე თავი და დამიწერე დისერტაცია. მე გადავფილმებ მაგ ბერ ნანახი ასეთ. ხო, აი როგორ გამოიყენა ხალმა კაცი ა პროფესორი, აწერინა და აწერინა დისერტაციები და ბოლოს გაწერა მეატოვა. აი, ამა ગઈყვა ნასპარესცე. დოტ, ყველ, ყველა სფეროში ეგა. ესე იგი, ინტელექტის მოპარვაც არსებობს. რიცხარჯზე შეგაყარე თავი. შემოვედი, დაგაჯერე რომ მე მაგარი ტიპი ვარ. მე ისეთი გრძნობა გაგიჩნდა, ჩემს მიმართ რომ ა ყველა ფერსაკეთებ, სიამონები და რასაც მეゲონები. ყველა ფერსიამონებით აკეთა, ეს არის გრძნობა. გადაიტანეთ ერთ ერთ სათადად ადამიანს ერთ ერთ თომაში. აი ეს არის დამახინჯებული და სატანური მიტომ ქვია. საწინააღმდეგო იმისა რაც სწორია. და განსხვავება ისა იქ ბედნერება და ფინალი კარგია, აქ კიდე ფინალი უბედურია. ხო და ამ ქალის მაგალითზე ნახეთ შეეცირე ეს სიყვარულს. სატანურ სიყვარულმა იმშხერპლა ის ხალბატონი. სატანა გამოიყენა ეს გათხريرებული სატანუკა. ეს ეს ადამიანი, ჩოდვა დაცებული. სატანის ხელში ადამიანი ადამიანე არის იარაღი, იმიტომ რომ წვდილი ბუნების მატარებელია. აი ეს არის გათხსერებული مانგოია შტერი. და ვინც ის კიდე რამდენს გააუბედურებს, ეს დააუბედურებს და მე ጪჭყინობენ და ეს დადის Facebook-ებში და წაუშლის იმას, და აბლოკა, მიბლოკა. როცა იქნება ვიღაცა დედას უტირებს და ესეც უდოდა დაამთავრებს ყველა ვარიანტი. წერცხოვრება წინაა. ამიტომ ხილებული უნდა იყოს, მაგრამ არანაირად ხელი არ დააკაროთ. არანაირად ქვისროლა მოკლა რა. აა ხილებული. რატო? ვდებით რატო? G1 იმიტომ რომ ადამიანე არის ღმერთის გაჩენილი, სატანის გაჩენილი არ არის. მაგრამ სატანასთან არის მეყიდული და ამიტომ ამის მოკლას აზრი იმიტომ არა აქვს, რომ G1-ი ვარღობთ კანონს ღმერთმა რომ არაკაცკალა. და მეરે ამას რომ მოკლას სატანას მეორე ყავს მასეთი, მე სამე ყავს, მე ოთხეა, იმიტომ რომ სატანა არ არის ჯერ ვქვათ გაშეშებული და გაჩერებული, დაბორკილი არის. აი ამიტომ არის სწორედ. ადამიანის მოკლა აა სატანის დამხაშეროვარი, მખილება კი აუცილებელია. მખილებას რა თქმა უნდა მოყვება ის მხრიდან თავდასხმა, მაგრამ ამასაც უნდა გავუძროთ. აი ესე იყო ხომ ამ მખილებული ფარისევლები და მაგითომ გააკრეს ჯვარზე იესო. მખილებული იყო აა რა პავლეს მე ამასაც ხები დაძდებთან. მખილებული ლექცია ਖადაგებებით, საერთოდ ლექცია ਖადაგებებით მખილებაა პიროვნებისა. და უხეში ის არის მართა შენი ასე, შენი ისარა მაგრამ ლექსიაც მხილება პავლეს ქადაგების შედარებით მხილებული იყო ხალხი უსმენდა მასო დებილები ხართ რომ სტეფანეს ქადაგებას ეს მხილება იყო გაუブラზდნენ კბილებისკარი ჭიდა ჩახოლეს ხედავთ სატანის დამქაშევიაკეთებს ამას და თითონ ისინი აგრესიას არ ამშრავნებენ არც პავლე არც სტეფანე მეც მაგალითად პირად ხო იცხახენ ესე მეც მხილების ფორმები მაქვს აღქვეული მაგრამ აი ხელი გამიხმეს თუ მაგ ვიხმარო იარაღი და კაცი მოკლა თუნდაც მაგია შტერის ნაერხალખી არ შეიძლება ეს ღმერთის კანონის დარღვევა არ თუ ის მეტყვის და რაც ადანიშვიათია ეს არ ვიცი თუ პირდაპირ მეტყვი აი პირდაპირ როგორ შეიძლება რატო არ რატო არ გავაკეთებ ამას იმიტომ რომ მისი ნება არის ეს ჩემი ნება კი არა ჩემი ნება არ უნდა იყოს ამიტომ ხილება მოქვცა უფლება ღმერთმა ღმერთის ნება რომ მე ვამხილო მხოლოდ ამ ხილოს იმან აヴィנס ღმერთით უკვე თვითონ არ იმხილებ <li>ისე იგი წოდვა კამოსყიდული და წოდვილი ადამიანის ხილებას რა აძლევენ? ესე გითხრა იესო. გასუყურებ ზღვის თვალში ბეტს როცა საკუთარში დიდეკა ბებედიდი მორი. ჯერ შეენი ამოიღე და მეერე გაიგე იმას როგორ ამოუღო. არ წერია რომ არ ამოუღო, აი მეერე გა উঠაიგებ როგორ უნდა მოუღო იმას ეცბა კარგი მეტაფორაა એટલે მე ამ ხელადი დიდი ცოდვა მაქვს და იი პატარა ცოდვის რაღაცა ნაპერწკალი ე ესე კანფეტი მოიპარა შენ ამ დროს მე ჰაკლემის ქੁਰდი ვარ იმა ნემსი მოიპარა რა თქმა უნდა ორივე ქੁਰდია მაგრამ მე რომ იმას დავაცხრი თავზე აკლემის ქੁਰდი ნემსის ქੁਰც არ ვიმეონება შენ რას laparo თვალში დიდე გაក្តა სხასეონები ბეწვი გაქო ამოიღე ჯერ შენიდან და მე დაენახავ როგორ გამოუღო სხას ხო ახლა როგორ შემიძლია მე ეს გავაცნო? წოდის შემეცნება აუცილებელია და აქ სასაული ხდება ამერთი პატიობს და იესო მას გააკეთა სხასეიერებელი ასე რომ გზნობა ეს ისეთი რამეა სარგებლობს სატანამ შინველი გზრომ და ყოლა მოტყუებულია ძალიან ბევრი ემსხერ პლან ამ სატანულ გზნობას და კარკათარი აღწელი რომანებში ეს ხალების, თქვა, აი, ძენობამ როგორ იმცხოვრება. მადამ ბოვარი, რომანიდან იგივე სახამავის სახელმწიფოდებით ხალბატონი ბოვარი, გუსტავ ფლობერი ავტორი. ემა ბოვარი. ემა ბოვარი ემსხერპლაკ ძენობას. სატანულობ ძენობას. როცა იგი სოციალური ურთიერთობით იყო, თქვა, რიტუალით, სოციალური რიტუალით. ხმართან ბოვართან, ხო, ეკინ ბოვართან, ხო? ასე ძენო ვარ ქონდა ამ კაცის მემართ. კონდა სოციალური, აიერ ხuari სოციალური ურთიერთ ადამიანებს ურთიერთობა კონდა. მაგრამ მას არ ქონდა გაკაცებით. გრძნობა არ ქონდა, სტრესი არ ქონდა, ვნება არ ქონდა. მამაში ნება ჭდება იმ პიროვნებების მემართ, რომლებსაც ისინონს ერთი მეორე და ორივე ყალატოს და ვეგარაიტანასა და თხა მოიყოლა. ხედავ, შრაში ეציრა ემა ბოვარი სატანურ სიყვარულს. არადა სიყვარული ჩადებული ადამიანში ამისargeblovt satana da makto mizachis satana tsotisofeli magas ar chavarebuli chemodis silamazi chemodis gtsromir chemodis tipi geovneba miqvarkhar ar da ujerot tu kats khmertie aratsams ankhals misiqwali ragatsazia damokidebuli da gaiazerot ara ragats ai ragatsazia damokidebuli ai ragatsa ak chapikreuli khristianebi tsvanart uqureben qelafer gas tuqure khmertie argia qvaras da magas damajerebs chem misiqwali gak რა নাই რა તો პირველი ის უნდა გიყვარდეს მე საწერია 10 ცნებაში პირველი ცნებათ რო გიყვარდეს მოყვასი შენი პირველი ცნებათ ეგ არის ღმერთია ღმერთი მე მე არის მოყვასი პირველი ღმერთი მე ორი ადამიანი და ადამიანთა კატეგორიდანამოდივარ თქალი ესე იგი მე ღმერთი მიყვარს და აქიდან მიყვარს ჩემი თქვათ ევა ო ევა ესე იგი ციტოთქალი მე გობარი კაცი შვილი იკიდან უқуრებს შვილის, ქალს, კაცს, მეგობარს. რა თქმა უნდა, ტრავმას არ მომაყენებს არავინ მე. იცოდო რა, წყარო არ არის, ადამიანი ამ სიყვარულს აღმერთია. ხედავთ, განსხვავდება ღვთაებრივი სიყვარული სატანური სიყვარულისგან. სატანა ხო ყოველაფერს პარავს იმას, плагиატია. ამას არაფერი არ აქვს შემოქმედი არ არის. სატანას არაფერი არ გაუჩენია. არაფრისგან რაიმე შექმნა სატანას ეგ არ შეუძლია. სამაგეუროთ, ღმერთისგან რაღაცებს ამახინჯებს. მოიჭდება სათავეში და აიგარიშ უცნაური ღერთი რატო აძლევს ამის გარყეულებას აკონტროლებს თავი კიდე, კი აკონტროლებს. ისე რომ მიუშას თავის ჭუყაზე ეგრე არ არის. გაკონტროლების მაგალითად იობთან ურთიერთობა. და მეც იმეც მაძლევს რომ გარყეული დოზით თუ დაუშვეს თქვა სატანიستების თქვა დამქაშების თქვა ჩვენს თქვა ფიზიკურ შეურაცხופას დაჭერას ეს ღერთიდან არის ვიცით ესე იგი მა კარგად იცოდა იოსებმა ხედა სატანის დამხაშეი იყო ის ქალი პოტიფარის ქალი ღმერთმა დაუშვა ციხეში ჩააგდოთ არ მოიძინეთ რა რა დონეზე უნდა იყო მორწმუნე გამეკერო ღმერთს ასე ჭრიდავდე პროვიდენციულად უყურებდა ღმერთი რა სა�ეთებს იოსების ისტორია ჩვენც ესე უნდა უყუროთ და რა თქმა უნდა გვაგინებენ სატანა ღმერთმა დაუშვა ეს და აძლერებს გარკვეულ დონემდე მაგრამ ეგ ეტყოს სუს ვერ მეკარები. ნახიო მს იმას ვერ მეკარები. რა მაგარია ცი. ასე რომ ჩვენ ყოველთვის იმედიანად ვიყოთ ქრისტიანები რომ გუდან აღარ არავინ არ გააქებთ ქრისტიას არ აქებენ რო იცოდეთ. ეგ არიწუვილე. აა ქრისტიანი შეხედი ისევ ქრისტიანი ადამიანი ერთმანეთში დაძმები ერთმანეთს węღუღუნებით და შეცდომებსაც გამოუსორებთ და თუ შეცდომა დაუში არავინ არ გაგა დაგქთელავს. გუპატიებენ ეკლესიის წევრები. არა მაგის გარეთ? რა ასაბარაკობთ? გადაგივლიან. გადაგივლიან. ქრისტიანი არავის არ მოწონს. არავის იგულისხმება არაქრისტიანები. და იმ ქრისტიანებშიც არის ბევრი შეპარული. დენომინაციებია სავსეა თბილისში. რა ვიცი, პროტესტანტებს ვერ დათვლით ამდენია. Facebook-ზეა ყველამ ਖადაგებელია. Facebook-ზე მოგისმენят ყველა რო ხადაგებს სამწუტიანი, ოთხწუტიანი ჟოგი ფანტაზიებს ყვება. ჟოგი სწორად laparogobs, ან makarturs moosmen, ან vigatseps moosmen და გამოიმეორებს. შეიძლება რეზობაក្រძეს moosmen და ის გამოიმეორებს. იმ Торმე 3 საათი يعني საუძიკლი max საურებისა და იგი და რაუნდ 1 4 4 წუთი ან რაღაცას ძალიან თავისუფლად ამოიღებს ნებისმიერი. ხო. ესეც კარგია კაცო, როგორმე ერთი გააჩელებ და ღმერთი სიტყვა მაგას რა ჯობია. მაგრამ თუ ამას შენ შენ თავის მიაწერ, ეს უკვე სატანისამსახურია. არაფერი არ მიიწეროთ რაც თქვენი არ არის არაფერი არ არის ჩენი ჩენი შექმნილი არაფერი არ არის ჩენი ჩენი მოქმედები ჩვენს ისეთ ყმერტი უნდა განვადიდოთ და უნდა მოყვასი გვიყარდეს ღმერთმა მიგვითითა და მოყვასი ერთიანად თUART ერთად უნდა ვიყოთ და გარკვეულად ერთ საქმეს უნდა ემსაყრულოდოთ ამიტომ სატანის დამქაშები ოხრათარი და უფრო გაძლიერდება უფრო გამრავლდება და ეხლა მართლაც ეს გამოphena არის ამ სატანიისტებისა სახელმწიფო დონეზე ხალხო არ შეგაშინო თამან აი იუდასერთან دادო ბიჭო ახალი ართხმა სახელმწიფო სტანდატო სახლთან دادო და არ არის შესულო მაგაც შეასრულებს რომოვა შეასრულებს 100% იანი დადებულია ეს ამათ არჯერათ და ნახეთ რა დღეშია ისრაელისერი ხო სხვათა შორის ეს გათახცირებული ამაზე გამახსენდა ომი რომ იმის მათ ეს გათახცირებული مانგო იაშტერი თანაუზნობს ისიქითი ხამასელებს, მოგიკუდა პატარonis შედბილო შენა, შენ დებილო შენა, რა რომელიც რო იცნობდე შენ. ჯერეთ რომ ყველა ადამიანი რასვაცია მუსუნანის, ყველა ადამიანი ღმერთისგან გიგა. რასინსდა იმას, ის ანალო ბიბლია ეწოდეს. ამას იწვის იმას თანაუზნობს და ებრაელები უნდა გავესროლოთ პირიქით, ორივე უნდა გავაგემინოთ, რომ ორივე ერთი მამიდან მოდიხართ, აブラამიდან. ხო, აブラამი არის ძმენის მამა და ეს უნდა იქადაგო. როგორც მუსულმანებსში, ისე ევრაელებში, რასაც აკეთებდა პავლე, წარმართებში. ეს გათხsirებული ესა, ხამასელები, იქით უკრაინელებს დაუდგა. ეი, მოიგი შენი მართლა. ეს араკაცი ესა, ეს სატანიستي ეს, დამპალი ეს, ეს დამპალი აქოთებული რა. ეს ვიღაცა მაიმუნი, მაგრამ ამ საწყალს ეგ დავალებ ახam საცოთავს რა. ბოლო ფინალი ამის ცუდია. ვიძრე არ მოინანიებს. ამიტომ ჩვენი მხილება ყოველთვის არის ბერანტი მონანიება. მონანიება შიოლაშვილის მოინანებს, აუ შეგვიძენია რა წევრს. ეს დიდი სიხარულია. მაგრამ ده მხილება მེད་ს. მხილება ასეთია, გათხსირებული კაცია. შიოლაშვილი არი გარყვნელი, გათხსირებული, მოღალატე. ქართველი ერის გამანადგურებელია, იმიტომ ქართველები ენდობა რუსმენის საკითხებში მაგას და მიაჩნია, რომ რუსმენის წარო არის საეკლესიო, აი ორგანიზაცია მართმადებულობა და შეულაშული. ამიტომ ათახცირებს ეგ ხალხს რა. და სახეზე არი გათახცირება. ყველა მოردمუნე არის საქართველოში მართმადებელი. ერთმანეთს ხოცავენ, სუიციდი მიდის, ნათლები ერთმანეთს ხოცავენ და მე მეტი მაგალითი არ ვიცმე, მეგობრებო. ხო უნდა ეთყობოდეს ناقოფი კაცო, რა ناقოფია საქართველოში არეულია ყველაფერი. პოლიტიკური ცხოვრება, პარტიები ერთმანეთს აგინებენ, ლანძღავენ, იქვნება პარტიები ერთმანეთის სანალძყავი და საგინებელი. აი ამ ამდნენ პარტია ახლა აი ორი პიროვნება, მელია და კუდაგრძელია. ნიკუშა და მელია, კუდაგრძელია. ხართ ერთი პარტია იქნება. ესენი ხო უკვე არიან გაუპატიურებული პარტია. და აი ამას აირჩევს ხალხი? ხალხი ამას როგორ აირჩევს, თუ ბიზნესマン არ უთხრა რომ აირჩიეთ? და ამათ აქვთ გადაწყვეტილი რომ ბიზნინა ჩამოაშრონ იმას. აი რამდენი აი რას ამბენ ამ შეიძლება ელოდოთ მე. ბიზნესს რა უნდა ჩამოაშოროთ ეს ვერ გავიგე. ამიხსნავინ მე? პრეზიდენტია? პრემიერმინისტრია? აი რას უნდა ჩამოაშოროთ ბიზნინს? აი რას? მილიარდელი, კაცები 10 მილიარდი ისე აქვს როგორც არაფერი. აი ეგ ან უნდა განდევნოთ საქართველოდან ან უნდა თქვა ლიკვიდაცია. სხვანაირად არ ჩევნებით როგორ უნდა განდევნოთ ბიზნესი? რას მოტყუებს ნიკუშა და პირიქით ეგ არის ხო ეთქარია ბიზნესი არის უძრალ მამოძრავებელი. ვისაც უნდა აამოძრავებს, უნდა ხოცებს აამოძრავებს. უნდა ნაცებს ამოძერებს, უნდა ალტინფოს ამოცარავდეს. იქ რო შევა, ვინც არუდა იყოს ამოძრავულია, ბიძენათი და აუცილებლად უძრავ უძრავს, დაექვენდება რება ამოძრავებელ. იმიტომ რომ ეს უძრავი ამოძრავებს იმას, ვინც მოძერობს პარლამენტში. სულ ერთი ეს ვინ იქნება, ნაცები, ხოცები. აი ეს არის გამოსაცნობა. თუ ნაცები გავიდა, ჩათვალეთ რომ ბიძენ ამოძრავებს ამას და არსით რამე შეიცვლება? თუ არიცლება ეხლა ხოცებით, რატო შეიძლება ناقსებით. რატო შეიძლება ამ მე რაქვია ალტიფოტი. რას გავაკეთე მე რომ? ამათ არაფერი არ ააკთ. ესე იგი, ვინც ამოძრავებს. ხო, შენ გამოძრავებს ეგა და მაგის იმთავითვე ლიკვიდაცია რატო გაცხობს? როგორი შეიძლება აი ეს ვინც გამოძრავებს, შენ მაგი გადააგდო. გამორიცხული, ამიტომ ვინც პარლამენტში შედის, პირდაპირ ემონება იმას, ვინც ამოძრავებს ამას. და პარლამენტედა ბიზნეს კრიტიკა თუ მოგისმენია თქვენ ბიზნეს პიროვნების რომი იგია олиგარქი ლევან ბერძენი შევიჩივით და პარლამენტში მე არ მომისმენია 4 წლის განმავლობაში ბიზნეს კრიტიკა ეკა ბესელიაც შეჭდა პარლამენტში ეს ესე მაღობის ძირა ხალი ბიზნეს იქ აკრიტიკებსა? არა აი ბიზნეს ვის ვისაც ამოძრავებს იმას აკრიტიკებს ეს არი ხოცები მე რა და ბიზნეს რა პრობლემაა მე ვისაც ამოძრავებს შე თუ აკრიტიკებ ეხლა ამას ამოძრავებ? აი ხო შენ ახამოძერავებ თავარი ხალხის ნდობა მოიპოვო თუ ხალხის ნდობა შენი დიდი აზრით არის არ დამიჭეთი არ რა პრობლემაა რა რა ფეხებს მოჭამთ ბიზნესს ამიტომ კლაიმისა რო ბიზნესს დაوامარცხებთ როგ დაამარცხებ გადაასახლებთ აი რას უსაბთ მაინტერესებს ქონებას აართმევთ ასო ბნელა თუ რა არის მე ვერ გავიგე თქვენი გასმულია ბიზნესია ხალხმა აირჩია ხალხმა მოიყვანა საერთოდ იცნობდა ვინმე ამას 2012 წანდე? მოსახლეობის უძრეს მამოძრავებელ საერთოდ არ იცოდა ბიზნესი ვინ იყო. იყო უძრავ მამოძრავებელი და არ ჩანდა. აა აა ჰქონდა ფანია. ბიზნინა ფანია. პირველი ფანია მოხდა 2012 წში. უი ბიზნინა ყო აი თურმე ვინ არის ჩვენი ბიძო. აი ამან ამან და ამ ხო დიქტატურა სა ამის ფეხებს ვენაჩვალი მე. და ყველას დაივიწყრა რომ ეს ამოძრავებდა. ნაცებს ეს უძრავი მამოძრავებელი და ისე ამოძრავდა ნაც ნაცი რომ მეადღა ამოძრავს ასამოძრავებლად. და და ამოძრავდა მოისროლა ეგენი. ე დაიცო ასე ტივით რო ვილაპარაკო ცოტა შეთარებებით. ახლა ეს რეალობაა. და რო გამოდის ახლა ეს ტაკომბალა ნიკაგუარა ნიკუტა გუარამია ეს მელია. ვის ატყობენ ახლა ესენი? აი რა უნდა გეკეთონ ამერ. ეს ხო ცნობილია რომ გაუპატიურებული პარტია, სისხლის ყორა, ესე არის მოსახლებაში და იმიტომ გადაყარეთ. ეხლა ამ ბოთეხალხმა თუ კიდე ეს მოიყანა, ماشي დემილი ყმილა ერი რა თლიანად გამოძრაებთ ბიძინა. თლიერს ამოძრაებს ბიძინა, ესე გამოდის. და იმთავითვე არჩევნებს აზリエ რა. უძრავს როგორ შეიძლება ხო უძრავს რომელიც ამოძრავს ყველაფერს ეს ტერმინი აღებინე მაკ არისტოტელეს ფილოსოფიიდან უძრავი ამოძრებელი არისტოტელემ ღმერთს უძრავი თაიგეთ რომელიც არ იცნობთ აჩირო სატანური სიყვავე ნამდვილად არის მეგობრებო ეს არ გეგონოთა მეტაფორა არ გეგნოთ ლიტერატურა და სიფთხილია საჭირო არ დაზარალდეთ არავა მოიცანთ გონილი ადამიანები ყველაფერს. ციტყვებს ნუ ნუ გამოეკიდებით, ციტყვებზე ნუ დაებმევით. ხო, მაგის უამრავი მაგალითებია ლიტერატურაში, კინოხელოვნებას შეესoreticარი. ხო, შეესoreticარი, სატანური, სიყვარული, ეს არ არის სიყვარული. ეს თავდება ტრაგიკულად. ისე ქართული ლიტერატურაში სატანური სიყვარული ყველაზე კარგად აი ფლიანა, ფლიანა ძარმაჩინა აზბეკა. თვითონ წყვაზი მე რე შეიშამო ხო იცით. სულ ახალგაზრდა კაცს გარდაიცვალა ხო? 1848-შია დაბადებული. აა 40 წელიც არისო ცხოვრა მაგაც. ყველა მისი ნოველა სატანურია. ჯოზეკი საწინააღმდეგო. გრძნობები ამათ გრძნობები თამაშობს ხალის 16 წლის აგო კონა ის ათან ფონი ამ სატანური გრძნობების ფონი არის რუსული იმპერია. აი ეს და რა თქმა უნდა თვითონ ყაზბეგი ამას ალბათ სოციალურ გარემოს აბრალებს. რომელი სოციალური გარემოს წარმომადგენელია რუსული იმპერია. ეს ამოსდის წელული რაღაცა უცხოდინარობით, ხმარტო მწერალია ხო. აი, ლილუსტრაციად ეს უნდა იყოს გამოყენებული. ეს როგორ აღიწერება? გრძნობები და თავდება ტრაგიკულად. ეს არ არის სიყვარული. სწორედ ეს სიყვარული, სატანური სიყვარული არის განდიდებული საზოგადოებაში. და აღებული ლიტერატურა. ლიტერატურა მე rato ჩავიწხე, ლიტერატურას არსება გააჩნია და იმიტომ რომ სატანა არის. ანუ თუ ლიტერატურა, ხატული ლიტერატურა სატანურია ხალხო, არ შეგაშინოთ ამ სიტყვამ. სატანური არ ნიშნავს დავწოთა ლიტერატურა. აეს რო ვიცი მე? ლიტერატურას რო ვკითხულობ ა პრიორი იმთავითვე ვკითხულობ, ეს სატანური ლიტერატურაა. მაგრამ ვკითხულობ, ხო? ენა არის მან განცადებული, ხო? აი ეს უამრავი სიტყვები არის. არ შეთ ახლა მე ვერ იმბაწავ ვერავს. მაგალითად, თათა თუთაშხია სატანური ნაწარმოებია. ა გააფიზინებს ყავასა. დათა თუთაშხია არის სატანის დამხაშე. თვითონ ეს თავარი გმერი. ხო, დათა თუთაშხი აი ყველანაირად, ეს ლიტერატურული გმერი არის. ეს ლიტერატურული გმერი მხატვრულ ფორმაში რეალობიდან იღებს საფუძვს და რეალობაში 사тана არის და არის გამოუსყიდველი რეალობაში ადამიანთა ადამიანთა ერთობლიობა. აი ამის მხატვრული ფორმა არის რომანები. თქვენ როცა კითხულობთ ამას ქრისტიანული მსოფხედალობით როცა იყითხავთ არ მოიწამლებთ რაღაცას სწავლობთ ანალიზის უნარი გაქვთ თუ თუ ეკითხულობთ თორემ არც ისე კარგია პრობლემა აი არაფერი არ მოგივა એટલે რომანებს თუ არ წაიკითხავთ არც დაკომპლექსეთ თუ ციგნი არ წაუკითხია ახლა ბიჭო თუ ეკითხულობ თქვენ რომანის იმიტომ ახაც კათმისტვინები ვიღაც ვიღაცები ხა ხო რა ლევონ ბერძენი შე რომანები ეკითხა რაში რაში ამ საცუდას აი რაში აი რაში რა ისქმნის лахლახის გარდა თან კიდევ ძალიანათ ლიტელი სატანული სამყარო აქვს თავში ძალიანაც და ამის პროექცირება მისი ინტელექტი ნახეთ ინტელექტს ახმარ სატანას მოცინააღმდეგე დიცული არსებას რომელიც არსებობა ამ პიროვნებას არ ჯერა და ემტომ არის ეს ტრაგიკული არის ბიბლია გვევნება ბიბლიას არ განიღილავს ეს ხვთვისიგნად და არც რომანად იმიტომ არ მოწეს ახ ახ რაღაც გზნობები არ არის კაი, ახ არ არის ძნობები, სიყვარული არ არის მანდა, ქალი კაც არღალატობს მანდა, გამინდა არ არის მანდა. ამ დროს თუ დაუკვირდა, მთელი რაღა მაგალით ქებათაქება რატომ არა? ფილოსოფიური ისტორიულიც არის. არა, ეს მაინც არ მოწოს. მანდაリ თუ არის სიყვარული, ღმერთისა და ადამიანის სიყვარულია. ნახეთ, რა დიდი სიყვარული აქვს ღმერთს, გვაუწევს ბიბლიაში, ღმერთის სიყვარული ადამიანის სიერთ რომელიც არ იმსახურებს ამას. ეს არის სიყვარულის ზიგნი თუ არის. தான் სიყვარულის წარმოღო ერთია. ამ ერთი რომელიც არმოადგენ სიყვარულს. აბა ეს არ არის საინტერესო? როგორ უყარვარ მე არ არაფრის მაქნესი. თან რო გავტეხე მისი სიტყვა. ან მე ესე გადამე, ან გავტეხე მისი სიტყვა. და უბედურება დავიტეხე. მე უტინო. ხო და უბედურებაში გამრავლება დავიწყე. გამრავლება ეს უბედურება წარვნა მოვიდა. მაგრამ წარვნას არ მოყولია ქახრობა იმ პიროვნებებს ამის მე მე და მე რომ მოდიან. აბა, აი სიყვალის ზიგნია ეს. თავი და ბოლომდე წმენის ისტორია და სიყwarlის ისტორია. სიყwarlის წარღვა ერთია. და მე ღმერთთან დამოკიდებული ადამიანები როგორიჩენენ სიყვალოს? ვის მიმართ? ღმერთის მიმართ. მაგალითი ვინ არის ამისი? იოსები. აიოქორო ადავითი. განსაკუთრებით იოსები, ხო? აი ესეთი ისარა აქვს 10 წთომილება თუ ვიღაც ვიღაცები აკრიტიკებენ რომ მეებს რატო თქვათ აღიზიანებდა რა საღიზიანებდა კაცო 17 წლის ბიჭმა სიზვარი მოყვა და როგორ იქნა ახკმული არის ესეთი ინტერპრეტაცია მე არ ვიზიარებ ამას მე ვირიცენი წავიgitხე პირველ ეტაპზე თუ რაღაცა ის ხო ის გაცხვნებენ არა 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 მეც ხანერც გადავხედე ყველაფერ ამას გადავხედე უფრო მაღალი საფეხურიდან არა იოსები ძალიან კარგი ხალხს დაიყო მაცმები მაგრამ უყვარდა და დაასტورا კიდევაც მეરે როცა ძნები მიდიოდა გადაარჩინა მათი ოჯახი სულ ყველაფერი 50-ით თავის მეოცე მუხლი რომ თქვი და მანდენად რო ჩადიხართ ბოლონდე და რა ძმენას ამჟღავნებს იოსები როცა ეცახის როცა გახვალת თქვენ აუწილებდა გახვალთ ეს მოხდა 380 წელს მეરે იოსები მაგ დროს არის უკვე 110 წელს და იქიდან რამდენი გავიდა 46 წელიცა იყო როცა შემოვიდნენ ეგენი ხო 17 წელი მამასთან დაყო მაგ ტერიტორიაზე აი ხანი იყო დაშორებული მაგას. ხო, ეს ჩამოწელილეს წლები მან და მან როიცოდეთ შეიძლება ყურადღება არ მეაქცედა. იოსებს როგორი სიყვარული აქვს ძმებისმართი, ისინი არიან დევილები. და ეს ღმერთ სიცნობს პობიდენციულად. წინასწარ ჭორედით. და ახალკაც და ვიჩ სიზმარები, აхта კაცო ეგა. სიტყვა სიტყვით აхта ის და, إიმა იმად ნახე მოდის, მოცლით مزღაპრე ძმების ერთმანეს. მოდით შევკრათ გადავაგდოთ. ხო, მაგრამ არც იცოდენენ რომ გამართვის გეგმაც ისინი ვერ ჩასgetElementById. ჩემი ძმის ძმა საყარელი და თა ყველაზე საყარელი პატარა რა. მე და მე ყოფილყავი უფროსი და ჩემი ძმები და დები. მე ახლა ერთი-ერთს მყავს, ერთი 22. ის ყოფილი ყნე პატარები რა. თხა 10 წლით უცხოსი და უცხლა. აუ ჩემ მე მაგალ და ბედნიერი ექნებოდი. რომ პატარა ძმა მყოლო და 10 წლით რო უფროსი ვარ, მე ან 20 წლით. ჩემი 20 ნებავთ თქვა ესეთი. შეიძლება გაგიცინოთ. და ამათ ბიჭო ეს იოსები როგორ მოექცნენ ძმებს, ვიგინდარები ესენი თო მაგრამ ამის მეზეს ვიცით რა იყო ხო იაკობის განლიცხოვებ 90 წლამდე 300 კარგად ვიხილავთ ხო ახლა სიუჟეტი ხო იცი და უფრო მეადვილდება თქვენთან მერე ვინ სიუჟეტი იცი ამის სიუჟეტის გამოტოების შედეგად ანალიზირება უკვე მეადვილდება ა უკვე თქვენს აქცენტს ხართ ამ ურთიერთობებზე დაყოთ ბიბლია რგორც წმენის ისტორია, ასევე სიყვარულის ისტორია. ხო. ასევე წყარო როგორც წმენისა ისე სიყვარულის არის ღმერთი. ამიტომ ბიბლის თავარიგ მე არის ღმერთი. ხო და როცა ეს წიგნი ასე განსაზღვრავს ამ კატეგორიებით, რასაც ახლა მე ვლაპარაკობ. ახლა მეც ამ თვისებებით, ხლა რომელმე ლიტერატურაზე აღძლიათ მოეწონები ეს წიგნი? რომელმე ფილოსოფოს თუ მოეწონები ეს წიგნი? არა, გადაუტგებიან. რაღაცებს მოپارავენ. ძალიან ბევრი იპარავს ბიბლიიდან ყველაფერს. ძალიან ბევრი. ბევრ ამას პარავენ. ხო და დაისჯებიან. შთაგონებული რო ხარ იქიდან, ხელოვანი ხალხი, კენო ხელოვანება, ლიტერატურა, ფილოსოფიაც რა, როგორ მაგასთან რა, კირკეგორიაზე წერს აブラამის იმაზე რა, გონიათ კირკეგორი კრისტეს იღებდა, როგორ ზღავ omschidvels. ეს არის მისტიკური ფილოსოფოსი თეისტი. ჟოგადი ღმერთის ძмена აქვს. აი, უპირობო ღმერთის ძмена აქვს. მას რომ უპირობო ღმერთის ძмена ქონოდა, იმას ხარდა ჩახაბნინდა, რაც დაჭაბნა სიშიში და ცაცახი გული შემბო, რომელიც ქართულაც არნათა, ხო? არესკა კაცი გაბეთვრებული იყო. იყო რელიგიური ფილოსოფიის წარმომადგენელი. თარიელიგია განსაზღვრული ჩვენ რა არის. ხო, ესეც კი ნახეთ, ბიბლიდან იღებს რაღაცებს და წერს და წერს და რაღაცა გაითქვა, გაუტქვა ღმერთმა სახელი. საჟო გაדוებაში 사탄ამ როგორ როგორ გამოიყენა ეს პიროვნება რა შვედენბორგი შვედით ფედენბორგი ეს მისის მისის ეს ის რაც თაგონებულია ბიბლიდან შტაინერი ანტროპოსოფიისტი და თეოსოფიი და რა ვიცი ყველაფერი ერთად არა აღებული ეს კაცი მაგრამ არ გამოიყენა როგორ ინტერპრეტაციასაკეთებს სულამაზე მუშაობს ხო იგი ათეისტები ათეისტების უდერენანი ფრანგელიანი წელს განსაკუთრებით მეორე ნაწილი ბოდავცეს კაცი. მელგიპსონს ვინ გაუთქვა, სახელო? ხო, ესეც კაი ათეისტია, რო იცოდეთ. აა, ჰუმანიストური ფორმით. ხო, აი რა გადაიყოს. აი, დედაეთერათო არა. იმასაც ხoa გამოდგენა ღმერზე ჰუმანური კატეგორივით არა, ამერციმეთითებით. მელგიპსონ უარ ინფლიმს, ვერა ეს უკანწავინ და მის ცხოვრება. ისეც ემცხერ პლას სატანურ გრძნობას, რო საერთმა რუსმა შეაბა სადა უშვენერიცი ოჯახი დაანგრა კარგი შვილებით ედა ბიჭო რა ოჯახი ყავდა 8 შვილი წოლი რა ერთგული ამ ამ საქონელ მამან უკაცრავად პასუხია მაგრამ რა არ წოდვა სატანამ შეაცდინა და თავს რო წლიდა კათოლიკეთ არ მე როგორ შეცთი რატო რა როგორ მოგხიბლა იმ ახალგაზრდა გოგონა რუსმა ხო თუ უკრაინელი არ ვიცი ვინე შემა კი იყო როგორ შეაბა გამეგ შვილი გაუჩინა და აი ჯერთან ახეთქილებამ ოღარააცუცა და ააწერა ყველა მას მე გალოთთა აი მელ გილფსონი ცნობილი რეჟისორი მსახიობი აი მაგ ფილმიც მე დაიწოვე ის უბედური აი ეს დეტალებს როცა ჩვენ ვადენვე თაყუშ უნდა გავაანალიზოთ ფრიშტანულ შუქზე ამიტომ კიდე ფართოთ შემიძლია თქوارო ყველა ლიტერატურა ყველა ლიტერატურა რომელიც შედევრებად არის ცნობილი სატანურია სატანური მეტაფორას არ ხმარობ. ეწინააღმდეგება ღმერთის მერ დადგენილ ნორმებს ადამიანების ურთიერთობაში. ღმერთის მერ მითითებით არ არის ის სიყვარული. არა, დამახინჯებული არის. და თავლდება ტრაგიკულად. ხო, ვიღაცას ვიღაცა კლავს, ან ვიღაცა ან და ან თავლდება ვითომ ე სატანური იწება ჯერ კონფლიქტებით მეਰੇ ვითომ შერიგდებიან. შო სატანურია ოლაფერე. ესე იგი სატანა რეალობაა. და სატანასთან ადამიანები არის ნიჭიერებიც, გენიოსებიც. რა, გენიოსი. გონიათ რამეს წარმოადგენს სიტყვა გენიოსი არის. ითარგმნება, თქვით, გასაკუთრებული ნიჭის მატარებელი ადამიანი. ეს არის სიტყვა გენიოსი, ლათინური სიტყვა. გასაკუთრებული ნიჭი ვარ. მე რა გასაკუთრებული ნიჭი თვითონ შექმნა? ინიძლევა ნიჭი, სატანა არა. ნიჭი სატანა არ იძლევა. ხო? აი, გადა ნიჭი, ნიჭის მინცები სატანა არ არის. ნჩისმინც ამერი ღმერთი და იყენებს ამას სატანა როცა ის უკვე მისი შვილი არის მას მეერ თვით იღმერთს აღიარებს ეგ არის უცნაური ამიტომ იყო უჭი დართ ამ ნიჭიერ ხალხს ღმერთის აღიარება უჭი და კი არის ფაქტურად არცეთ ნიჭიერ ადამიანს მე ვისაც ვიცნობ აზროვნების ისტორია ეს არის ესეთი ციგნი ევროპული აზროვნების ისტორია თან საინტერესო ციგნია შეხოჩერს ინგლისური ენაზე არის ქართული ენაზე არ არის ნათარგმნია და მაქვს ბიბლიოთეკაში ეს ციგნი ძალიან საინტერესო ციგნია აი წება გარკულ ეპოქებში და მიხედვით, რა საინტერესო ინფორმაცია არის. ხოდა ვერცხზე ვერ ვიტყვი გამიგეთ, რომ აი განსაკუთრებულ ნიჭის მქონე ადამიანები 4 ხალხი ერთად იყერებდით. ძალიან გამлашტულები არიან. სატანას არგებロス ამ ნიჭიერ ადამიანებით ხო? ხო, ის არგებロス პლატონით და გასაცთან თქვი, ის არგებロス პლატეინით. سقراطეთის არგებロス გააოცდებით ხო? ანცეთი არიცნობს ღმერთს, ისე როგორც ბიბლიიდან არის მოწოდებული და როგორც ახარებიდან. არის რომს არცერთი. ხო. მე არ ვიცი რა ხდებოდა მის თავში, ეს ღმერთმა იცი. ერთი კი ვიცი, ა priori რომ არცეთ ადამიანს არ დატოებს ღმერთი რომ ინფორმაცია არ მიეწოდოს თავის თავში. თუ არის კაცობრიობის ისტორიაში ადამიანი რომელსაც ღმერთზე არანაირი ინფორმაცია არ აქვს, შოც ხალხ ღმერთზე ვიცახი. მაშინ დამნაშავე ღმერთი არ, საიდან გამეგო ვინახარ. ამიტომ ბიბლი არი გამოცხადება. გამოცხადდა ვარ ერთი ინდივიდი, არამედ გამოცხადება საყოველთაო. და ეს მოხდება, მეურეთ მოსვლის დროს, ყველა გაიგებს, რომ იგი ღმertია. და თან კიდე ახთხმა რა არის? გულში ჩავდებო. gecodineba, ყველა შეცუნდენებო მე ვემ, მე ვარ. აა ქვეყანის, ქვეყანაში არსებული, არავის დამოკიდებული და შენ შენც ხარ დამოკიდებული და შენ გულ შენ gecodineba, ხო? რომ ამას ્યારેც ის და მის სათქმე მართლაგმერში და ის კიდე გვეუბნება ჩვენ ჩემი ჩემი შული ხალხი აი სათქმე რა დიზაიტო ახალი ათქმე როქვია მაგას ყველა ათქმაში მოიხსენებს ეს არის კონი იერემია სიგნე თავი 31 მუხლი 31 23 წიგნში ჩატვით ბევრჯერ ნახსენეთ ახთქმებს ხო ბიბლიაში ადგილია ხო რამოდენიმე ათქმებია ხო არის ედემის ადამის ნოეს სინაის პალესტინის დავითისაც და ახალი ათქმე ხომ არის სათქმე დადებული აブラამის ამიტომ არith ხომ ეს ეს ნოემბერი აブラმი. მე პალესა სინაის მოსესთან. მე მეურემი ფეთაცეგენ მეშვიდე თავი დავითთან, პალესა დავითის აღთქვა. და მე ახალი ხდქო. ხო, 7-8-მდეს, 7-ი როგი, 7-ის თვლი ზოგი, გაჩნია რა რაც და თუ დაანაცევრებ. ისე არა დიდ შეცდომა არა. 7, 8. მე ახალი ხდქmeida ნუ ყველ ხედავთ ებრაელთა წელი შეუკვე პირდაპირ წერია რა. და ეს სიტყვა თუ მომქმედე არ არის, მაშინ რა თქვიდა ეს ტექსტები. ეს სიტყვა არი მომქმედი. ზმნა არ, ინფორმაციის შემცვლელია. და უცნაური მართლა ის არის, არაფლისგან იქმნება რაღაცა. და როგორ არის ყველაფერი მოწესრიგებული? და როგორ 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 აცნეს მე-19 საუკუნედან უკვე შემუშავდა ზოგადად საკაცობრიო თეორია კრედინული და არმენიზმის ციცოცხლის წარმშობეს دارვინისტული გაგება. ეს ფაქტულად სატანურია, ფაქტულად სატანაა და ამიტომ და ეს ნიჭიერი კაციც სატანამ ჩაიყენა სამსახურში და ბევრი შეაცდენა. და არვინის თეორიას გაყვა ყველა შემოქმედი კოლექტივი სულ ყველაფერში, ყველა გაყვა ამას. ეს ეს არის წამყვანი. ყველა ყველა სტრუქტურაშია ეკონომიკაში ყველაფერში. აი სუსტი უნდა გავიდეს იმindan ძალიან უნდა არჩეს. ო გადარჩება ძლიერი. აცulatro ვთქვათ. ვიжиვებს ძლიერ nhấtი. გადარჩება ძლიერი. ხếtს არ არის სახელმწიფო შემოჭობილი როგორ არის განდევნილი სახელმწიფოდან ხმერტი როგორც ქვეყნის შემოქმენ და თვით სახელმწიფოს დამაარსებელი ნოეს ისტორიიდან რო ვიცით დავატების ციგნი მე თავის მხრივ შევყული ხო რო გადმოდის უკვე იგიობდან აი საითა ეყრება საფუძელი და მართლაც სახელმწიფოში რო იქმნება აუცილებელი სახელმწიფო kaos იქნება ისე სახელმწიფო აუცილებელი ისე იქნება anarchia. და რა კარგია რომ სახელმწიფოს როგორი მაშინ ვინ არის ამ ამ წარმმართული? რატო განდევნა ისა და თო აღარ генდა რომ უფლება ღმერთის მიდიოდეს. ხო თეოკრატია. თეოს ღმერთი კრატის უფლებებს ძალა ძალა უფლება. მაშინ მონარქი რომელიც მონ არქე არის ერთ საწესიანობა. მონ არქე, ვერსიონი სიტყვა ამ არქე. ერთ საწესიანობა, ესე იგი მეფე. შენ ადგილს რო იყავებს ღმერთის ადგილს. ცოდვილი ადამი, ის ადამიანებს არ გააუბედურებს. ამიტომ იყავი ჩემთან კავშირშიო. და საულმეს დაარღვია პირველი მონარქი საული. თეოკრატია როიწულებ უკვე. მონარქიით ადამიანები დაუბედურება არის, ვიცეთ საჯუნებში აღწერილი რო არის ხო? და საულმაც მოიფშტინა ეცი. სატანამ გადაიპირა, ძალიანაც სატანური გახდა ის საწა. მერე დავითი ცვლის, მერე சாலომონს იგივე მოსდის და კი მოერანეს და ორივე მა ზაღმერთან არიან. საウლის რა მოგახსენოთ? საウლი არ მქონია. და მერე მთლიანად განიდევნა აძრიდანაც კი. ის დიდებად აძალი, აი, პაემანის ადგლი რო დაძარი იყო. და იქ ესწრებოდა. გამერთი ესწრებოდა იმ ფანით. ხო? კვლავ დაინახა ეს დიდება კავიტა დაძარი დაცარიელდა და ახლა რა რა აზრებ ის შემセスლას შედი თუ გინდა იქ ღმერთი არ გისმეს გააწყრა გაგიბრაზდა მას რა მოყვა დაძრის დაنگრევა ქვეყნის დაფსეა და წა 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 თელი მოსახლეობის განსახლება გასახლება უბრალოდ გადაბარგება უტრულად განწყობილ ქვეყანაში ხო ბაბილონში 70 წელი აბატონ მიუხედავად ამისა ხმერתי მაინც უპირობო აღთხმას ასრულებს. და შეასრულებს კიდევაც აღდგება ეს დაზარიც მანდ სახელმწიფოს დაუბრუნდება და ვინ იქნება ისო იქნება დაცს. აი ეს მომავალში ზედამძის ისტორიაში საინტერესოა ბიბლიაში დავწნები როგორ დაიწყო რავითარებაში და რა ელოდება. და ბოლოს რა თქმა უნდა დასასრულს. და მარაディსობაში გადადის ყველაფერის რაც მარაディსობის გარკვეული წარმოქმნა იქნება 1000-ლიანი ისტორია კონფლიქტი აღარ არის ცხოველებს შორის ანტაგონიზმი აღარ არის ადამიანებს შორის მაგარი ახლა ჩვენც ხომ ახლა ერთის გარეშე სატანა აშენებს აქ სამოთხეს და ბაძავს იმას პარავს პარავს რაღაცებს არ იქნება სამოთხე აი სამ წელიანი ნახევრიანი ვითომ სამოთხე დიადეურის ხანა რო 7 წელს მოიცავს და გაყოფილია ერთნა სამნახევარი სამნახევრად ის მეორე ნახევრის ამისი ცირიტი და არი დახასიათებული აა მაგარი შურისძერები. ეს რიცხვები აღწერილი რო არის რა ელოდება დენამისას. არ ვიცით რა დროს, რომელი საათებში ჩვენ არ ვიცით. ზათ უნდა ვიყო თ ყოველთვის. ამიტომ ჩვენ მომდემ მზათ ყოფნა შეიძლება იყოს ადამიანები ქრისტეს მსორძნე და გამოსყიდული და ეკლესიის წევრი, სოფლიო ეკლესიის წევრი. ეკლესია არ არის ერთი რაღაცა კონკრეტული, სოფლიო ეს საერთაშორისო ულიცნება არის, სადაც გაერთიანებულია ყველა გამოસ્ყიდული ადამიანი, იმის და მიხოვლად რა ერისა ხარ, არაფერიсахარ, რა სოციალურ წარმოშობის ხარ. გამორიცხოს შეიძლება ყველა პერია. არავითარი ეგოსი ხარ, აფხაზი ხარ, ქართველი ხარ, ინგლისელი, სომეხი ხარ თუ თათარი, ყველა პერი შეიძლება. ქრისტიანი ხარ გამოસ્ყიდული ადამიანი. ამას ახლა ვინმე ახორცილებს. მაგრამ პროვიდენციულად ეკლესია შედება და მისი ავტორი არის იესო ქრისტე. და მას მეერე ნახავთ სასაჩინოები თუ ნახავთ. წინ ელოდება. დიდი surprisi ველოდება წინ. დიდი surprisi, თან სასიხარულო, მაგრამ ვიღაცისთვის სამწუხარო surprisi იქნება ეს. რომელიც აგმოფს, ამას და თვითონ გახდა ამერთი. თავისი წარმოადგენთ აის პროფესორია, ნობელის პრემიის ლავრატია და აკონდა ვადი დოთხლეს ზდიეთ კუჩი ვიღაც სულელებს ავტოგრაფებსზე. ეს ხო კრედინიზმეა. ჯო ადამიანის კანდიდა, როგორ შეიძლება გაარგმაგიჟოთ რა, ადამიანს მომყავსია და უნდა შეეყო კანდიდა კაცო. რას ამსახურში და პავლეს კანდიდა, პავლეს რო დაუჩოქ ახალმა გადაიღია რა, პავლე და პარმა აგწა ფეხზე დააყენა დაdevkit ფეხზეო. რას ლაპარაკობთ ხო, ნახე როგორ როგორ შეიცხადა. გულწეთელად შეიცხადა განა ის რაღაც თავი დაიმდაბლა. სათაყვანებელი არის ერთი და არა ადამიანი. მეთაყვანებით ღმერთს და გვყვარს მომყავსი ადამიანი. ესაც განერთიდან მოდის ეს ეს რა ღმერთს გარეს შეიყვარებ? რაღაცა რაღაცა გამოძრაешь. რა რა შეიყვარები? გარეგნობა, ჭუაგონება, მაინც მეკერძოება, რა შეიყვარები მასში? რაც რაც შეიყვარები ის რაც არマველია, აუცილებლად წავა და შენც მეატოვებ. ხო, გამოძალვით მიზნით? ყურანდანი კაცი გაუბედურა ხალმა. ეგრეთ წოდებული ვითომ შეყვარულით რამდენიქალია გობედურული კაცის ხრიდან ეგრეთ წოდებული სიყვარული შეაყვარებს თავს, მე რე აწვალებს. რომ დაიმონა ეს ხერსაც უნდა ის ამას აკეთებს გამიგდა, ეს ბრიყვით უჯერებს ყველა ფერს რა. ხალხო შეიყვარეთ ღმერთი, თორિ ისე თუ ღმერთს არ შეიყვარეთ, ადამიანს შეიყვარეთ, აუცილებლად გაწვალებთ. აუცილებლად მოგატყუებთ. აა სადღაც მაგარ დარტყმას მიიღებთ. ო ჯერ შეიძლება ერთმერთი და ერთმერთი რომ შეყოთ უნდა დაიწყოთ. რომ დაიწყოთ ის ინიციატივას ისიჩენს და ეს არის ჩაწერის საფუძველში. ჩაატარეთ პრაქტიკა და ნახოთ როგორ მოქმედებს. და მუდმევად ამაზე აი საფუძვლის ჩაყრა უნდა მოხდეს ბაქშობიდან. აი საფუძველი მან დაიყრება. და უფრო უფრო ძლიერდება უკვე რო ასაკში შედიხართ და უკვე ძაკ მაგარი საგ გამოצდილება არ წვენის მასერებელი ხარ უკვე შენ. წყარო კი ღმერთია. ხა თუ შეგეფერთა 80 წლის ასაკში ეგეც კაიე განგონიათ ეს გადარჩები. მაგრამ ჩევა ჯულზე უმტკეცესია და თუ 80 წლის შენ ეგიუტებო ღმერთს რა გარანტია რომ შეგყვდეს იაკობი ხარო? მას უთხრა მაკურთხეო? ეს იაკობმა უთხრა 50 წლის ასაკში. 32 და თაბადვის წელი. რა გარანტია რომ ჩევარ ჯუმძუმძიცას ემტეზი და შეიძლება გაუბრაზდე კიდევაც ახამდე სად იყავი აი რო რო იყავი როგორც მაგალითად ბავშვი გამოેચ્છდება რომელიღაც ამშობელი ან დედა მარცისის ისტორია ის ბავშვი ისდება პატრონად და გონია რომ გადააგდეს და გამოેચ્છდება მამა და ეუნება დედა მე შენი დედა ვარ და აე გაგიჟდა სად ეყავ რა ქ ამდე რო რო იყავი არ არ გიკარებ წადი აქეთად ებუწება კი არ გაუხარდა და არც კი იციス რომ ან დედის უკარი მისი სოციალური ბერკეტებიც არის ძლიერი. თქვათ არის პრეზიდენტი. არა, მაინც არ უნდა ის არც ესეკ. გაბუტოレア. არიხარია რო? მოუმიდა კაცო, მოусმინე. ერთი ფილმი ვნახე, სადაც გათამაშდა გარდაცვალების scena მთელი რეჟიმისების გამო, რომ ვინც ამას დაასდევდა, იმან უნდა გაიგოს ტელევიზით რომ ეს გარდაიცვალა და ამები მე თავს და მერე ეს მოც მე უნდა გამოიყენო სასამთლო ხო? და არავين არ უნდა იყოს მოსდეს მეგობრები ყავს ნათესავები ყავს ყველა შვილი ყავს ბოლოს და ბოლოს რა სა ამიგეთო ჩოვლიც ყავს შვილიც ყავს და ეს მეორე ხალთან და მეორე შვილთან მანქანაში ჩასვეს და ინსცენერება მოუწყეს აფეთქებს და საფლავებს და აფეთ და საფლავებს ამო ცერემონია ძალიან განჩეთიან გარდაცვალება შვილიც უ ყველა მეგობრები ხო საერთოდ ამ ოხთან ხანი 3-4 წელიწადის მერესკაცი გამოჭთა ამ ალ საფეხურზე ის კი არ გაუხარდათ შვილი ეبوطება აი ხლავთ მე უნდა შევეგუე ხა შენ მას რა შეეძලි შევეგუე რომ გარდაიცვალეო ქაოც აი ა გარკულმა ხატულმა სახებმა გადამაბარგა ბიბლიურითმაზე და ახტომა ესე იგი გულს უნდა ახარებდეს იცი აი ხლა ღმერთი რომ გამოიცხადოს შენ შეიძლება ჭუბი დაუწო სად იყავი ახანდე ჯო არიხარია რო შენ პტარი გეკონა და გაწოც გაიცოცხალია мама ეჭხუბებო არ ელაპარაკება საერთოდ გააებო საერთოდ ამ ეს გაჩერებული ახმას არ. ძმაკაცებია და არ ელაპარაკებიან. როგორ არ შეიძლებოდა ამის თქმა? არ შეიძლებოდა არავის არ უნდა წოდონდა ეს. თორე ისე ის მართლა მოკლებოდა. ესე იგი გიხარიათ ეს კაცის ამ სიბრტელი? და რო აღდგა სოციალურად. რატო არ გიხარდათ? შე მართლა უცნაურია. ჯერ კიდევ ბალზაკთან არის ეგ აი პოლკოვნიკი შაბერში არის ეს. მონგოლიკი რო გადარჩება გამიგდა გასაღდება მოკვდა ერთი ერთი ბრძოლის დროს და ამ პერიოდში მისი ცოლის გათხოვდება რაღაც რო გამოცხადდება ბიჭო არავის ა ეს საგიჟიში და ამთავრებს ეს კაცი ცოლმაც არაო რა წადი რა თავი დამანებე ასლაბა არავის არ გახარებია ქრისტეს მოსვლაც რატო არავის არ გავხარდა პირველ აი საუკუნეში მეორეთ მოსვლამდე გავხარდება გავხარდება ვინ მე ეს მხოლოდ იმას ის ქრისტეს სიყვარულით არის გამშვალული და ელოდება აი მას გაუხარდება ვისაც სიყვარული აქვს მამისთან იმას გაუხარდება კარებზე და ანუ ეს აი 50 წლის უნახავი мама და და ჩაეხუტა მე კიდე ჯერ ფილმი არ მინახე რომ gaharebudes ro ah mama დედამ ყოლია კაცო გამისრულობა აქვს მე რა როდის გავרוარიყავი აქამდე და საყვედური როგორია სად იყავი მე როგორ გავიზარდე არ მინდა თ როგორია სვამი არ არ გაგკითხა და რჩება იმასთან რაც გაზარდა ფიოლოგიური დედა გადააქცა ფიოლოგიური მამა აი ხატული სახეებით გამოვიყენოთ ხოლმე რაღაც თეოლოგიური ჭეშმარიტების შესამეცნებლად და რაღაც კიდე ის კარებიც გავავოთ კიდე გაუგებელი კარებიც წმენის კარები როცა კიდე და კიდე ახლაmatched შევიდეთ მაგსფეროებში რომ წმენა რეალური არის და არ ვიყო ფანატიკურად საქართველოს შეყვარებული. მორწმუნე ვარ. მე მორწმუნე. შენ მორწმუნე არა ხარ? მე მეც მორწმუნე. ჩემი мама უისარ, ჩემი დედა უისარ. არაფრის მოწმე არ არის ხალხო. საქართველოსი ძალიან დარწმუნებულ ჩემი ძლია თქვა რაციონალურად, რომ საქართველოს შეწებაა სატანურია. გამონაკლისია ის ადამიანი, ვინც ღმერთთან არის, ბიბლიის მეშეობი, რაღაცას თვითონ და ეთყობათ კიდევაც ხარობენ, სიხარულს ატარებენ, ხო, არ არ ხუკიანობენ. აი და უბრალოდ ცხოვრობენ. ხო ნიჭი თარტრაბახობენ სოციალურ მდგომარეობით თარტრაბახობენ ხო და საერთოდ არიან მინტევებლები და მოსიყვარულები ყველას მინტევებლები არა შეფათშორის ქრისტიანი ყველას მინტევებელია მამხილებელი ყველასი არის ხო ვინც იმსახურებს მაგრამ ამავე დროს მინტევებელია არაქრისტენი არ არის მინტევებელი ხო არც ამ ხელს და ეს რო თავზე დაწავს აზრებს გამიგეთ ამტომ იყო ქრისტიანი ღმერთის სიყვარულით იყო ას ადამიანები ორი ადამიანის რაში საყარებელია ღმერთის გარეშე მე რა არ მცოდნობა ღმერთი, მეც არ შევიყოლებდი ადამიანს, თუ შევიყოლებდი, მოვატყვევებ, გამოვიყენებ. ერთი არის უquelaფერის دارਵინის თეორიამ მაგ თავში ძლიერი ვარ მე. ძლიერი ვარ, რომ გატყვევებ, ჭკუა მაქვს. ეს ჩემი სიძლიერია. შენ აი დებილი ხარ, ამა შენ მოტყვევებას. აი, ნუ გატყვევ რა. აი, მეზობليس ერთ-ერთი რაღაში შევიდე, ერთ-ერთი მეზობელთან ესეთ صورتს დავაწყდი. შვილიშვილი ბებიას, ბებიას პენსია რომ მოochondა, თუ ხარო ამას და ესეთი ესეთი ასაკოვანი ბებია არის და საბარძილშიც ის და ვერ იყო რა ტელეგრამ გაცეებში ფოლადიერ ბერგელ გამოიცვალა ხო და ეს შვილი შვილი უფრო შვილი შვილი მისდევნება ანუ აი შენ ორ ფულს გაძლევ და ეს ერთი მომეც შენ აი ორი გეკრებო ხო ან კუპონები პატარ ესე იგი კუპონები იყო თმაში რა იყო რა ვიცი ესე 90 ათას ლებს დასაწყისი და გამოიცვალე ქალვა მართლა ც მიცარა ერთი მიცა ორი აიღო მოატყუა ამან მოტყუდა ხალი მოხუცი ხალი ფებია შვილიშვილი ატყობებს ბებიას. ახლა ეს კადრი მახსოვს მე. მაგრამ იმ პერიოდში შეიძლება გაგეცინოს. შეიძლება ამასაც გაეცინა. მაგრამ ბებია მოტყობდა. ესე არ მიცენდა ალბათ, ხო? ამან ორი ფული მისცა და წაიღო 10 მაგი, ერთი კუპიურით, ნუ 10 მანეთია თუ 20 მანეთი. მოგეთარგმნე, მოგეთარგმნე, ასი მანეთი გამოგართვი. და მოიცა ორი, ერთი მანეთი, ორი მანეთი, საერთოდ არ ამდენია ნახე? ან 10 მანეთის მანეთიანები. ეს უფრო ბევრია. და ასიმეთი გამოგერთე. აი ესეთი პყრობილები შემოკარგებო, ახლა ჩვენ მივყოფებით ჭუთი საფარში, რომელიც თავადი არის გააძლიერებულათ მუშაობს და ა ვაი, ანერეთეჭი არ იმარემო რო საქართველოს ერცმენა, ეს არის სატანური ერცმენა. ოფიციალურ დონეზეათან აჩინებით. ამათ თო არ ჩამოეკიდოთ რა ხვის ერცმენას გამოიხეთეთ ეგა. გავს ციგნი და სემენიサー, წારો გვაქვს ციგრი. ჩვენ თქვენთან და მაგ ციგრით ხდება თქვენი ერთზენა. მორჩა, პასუხს მერე ეგებთ. ამ ციგრიდან რასაც მიიღებთ ეგარი. ან ის გარეთ, ყველა ფერი სატანურია. შემოიფარგლეთ უფრო კარგი არ არის, არის ახტო ბიბლიაში არის თქაფულა, კანონიკური ბიბლიის ციგრი, ყველა საგვაქვს. მაგრამ ყველა პარაგება ღმერთი როგორც ჩვენ ასე ვერ წვენის ისტორიას გვიყვება, რა ხმარა მოხდა ჩვენამდე. რატო და რა ვართ ამ договоრებაში, რატოაც რა მოგიყანა და რა გეშველება მომავალში? მან წერია, აწყო, царсуली აწყო და მომავალე. აწყოში რა ხარ? მიიღებ თუ არა ქრისტეს? რა იყავი მომავალში შენი მოდგმა, როგორი იყო? და რა გველოდება ესა, царствуს და რა გველოდება მომავალში? ანექსი არის, აი აქ არის ინფორმაცია. სამყაროზე, ადამიანზე, სამყაროს დაბრეჩილობაზე. რატო მოხდა სამყაროს ასეთი უბედურება? ეს არის მესამე თავიდან დაბადების ზიგნი. თა ე რამე მოხდება აღდგენა დაბონო კი ანდაც გეუნება ამასაც ამიტომ თქვენ ერთს მენის წ قارოები ბიბლია აღჯერდებათ რიტუალები, დღესასწაულები, ამას გილოცავ, იმას გილოცავ, ისტორიები, რაღაცები რომ წიგნაბამიბის რაღაცა ტექსტების გამეურია, ესენი თქვენ აღჯერდებათ. ყველა ხართ ხო მოლაპარაკე ადამიანები და წ قارოღო ერთია და აგალაპარაკებს, რაც უნდა მაგას ლაპარაკი და მაგის თويلით გადახედავ ჩოდო დაცემულ სამყაროს და აღარ ის როგორ გაატყווებს და თვითონ ეგ ამოთხე შენდება ახლა და აუ რა ჰუმანიზმია ლიტერატურაში აი გმირები უდა მიბაძოთ ფრიდოს ალთანდის სტალეს ჰე მიდი და მიბაძეთ მერე მიბაძეთ მერე ხო ეს ეს რაც ყალბია ყველა ფერი სატანური ეხლა ვეტყვის ყáusანით სატანური ნაწარმოები ამ სიტყვა კიდევ ვიმეორებ არ შეგაჭიროთ ამას მე პოზიტიური გაგებით ვიცახი პო იმიტომ რომ სატანა არის ღმერთის გაჩენილი რომელიც ეცინა აღდეგება აი ნიკა მას თავის ფუნქცია აქვს არ ვიცი რა რატო როგორი ეს ვერა მე არ ვიცი ნუ გონია რომ ვიცით ეს გაგაგებინებს მე ხოლმე რა ქნა აი არდაბურკა რა ჯერ მაგრამ ისიქმნილებაა ეგა მე მითხრა რომ აი ეს 사ტანაა ამ აგი და აქეთ გადმოდი მორჩ დაანებე იმას თავი ამხილე დაავცელე შენი სიტყვა და მხილებული ხარ სიტყვის გავცელებით მხილებული ხარ რომ შენ არ ახარ ამ სიტყვაში გამაგგრებული ხარ წმენით აი ჩვენი და დავალება. ესაც შენი ინტელექტია დამოგიდებულა. გვარგეუნება ხლა რაც არ შეიძლება ის გააკეთეო. ამიტომ 사τανურია არის აბსოლუტურად, აბსოლუტურად. აი ყველაფერი და უფრო გაძლიერდება. რომელიც გვაჯერებს რომ ახეთე 64 შენებას შეიძლება და უდავების ამასენად ხუმრობით უთხარი ស្កៃវេ հաթոնաս ուtխարի essen ertik dagugle da mozeblen rame uktavebis tsamali khvar sheknes metki i humorit ro rogor is iqo itsik amasin dadatsemas sautsqvis itsi ro ala vecnire magar jo ar gamogveparos metki vigatsav igindares qovel dghi chai khedet ikher boi gonis uktavebis tsamali kho e meti ara chemteri da ai amas edzebs katsobri laboratoriebshi ari ga gaiqinebas kheuli ga 100 ts'lis mere gato ts'khldeba rebs potagelesen თლიანად სატანამდე დაიყო რო ყველაფერდან, მაგრამ ძალიან ახლოს არის ის შემოსვლა სამყაროში ანტიქრისტეს. ანტიქრისტეებს კი ოხრათ არის გავშებული 2000 წელია ჯეპიროის საუკუნეში გახდნენ რომ ბაივრია ანტიქრისტე ეკლესიაში რო შევიდა. და დააკვირდი ხო შევიდა ხო? აი კორინთელთა წერილე ამას გვეუბნება, იოანეს პირველი წერილე ამას გვიხსნის და განალიზებს როგორ დავახციოთ. თქვა და მითხრეს 21-ე საუკუნეში არ არნახული შეტევა არის. აი თლიანად ბაზისი გამოაცალეს. კი ამერიკის შეერთებულ შტატებში რა შეიძლებაებული რა ის ხალხი რო გადმოვიდა და დააფუძენაა ქრისტიანობა ქრისტიანულ ყოველ ყუთშაბაც პირას დადიოდენ გადაგებინენ აი აი ამერიკა 200 300 ის უკან ესე რო გადმოვიდნენ ეხლა რა დღესია ამა გადახედეთ რა არის რა რა ხდება ნუ საერთოდ ღერხელ ლაპარაკი როგორია იცით არაბიბლიური არ ამეთ ისა წარმოქმნებით უპირეონო რაღაც დეკორატიული აი სახელმწიფო შეიძლება პრეზიდენტი ორი პენსიონური ვერახチュა იბრებს ამერიკაში მოვიდნენ სათავეში. ორი სულელი. სულელი იმიტომ არის, რომ არცეც და არც მეორე ცოცხალ ხმებზე წარმოადგენენ ნული. არ აინტერესებს. ცხოვრობენ ჭუტის სოფლის და თვითონ არის აღმერთები. და ბიბლიაში ხელს კიდადებენ, დაიფიცებენ იმ და აი იმიტომ ისრულდება. ყველ დღე უნდა იყოს დღე შენებლოებისას სულერების сфеროში და ჩვენ ხომ ერე ნაგავს კითხულობთ, აფრთხილათ იყავით ამას გაწმენდაው და ინტერნეტი ეს ყველაზე მაგარი სანაგვე არის ხო აი რა ვიცი თქვენ თან იმის ზემოთ თქვენ რას ეცეთ ახლა თუ მაძებარი არა ხართ კარგად რა მას ვერი პოვით გაგიძленდებათ ცოტა დითხანს უნდა ეცეთ და ეცოდეთ რას ეძეთ ზيرთა ჩვენ წერ არის ნაგავი ხო აი ამ გნოსოლოგიური ნაგავი არის და ამით იწება ჩვენი გონება და ვიცით რა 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 უწोपს ხელსა აი ვინ ვინაკეთებს ამას და რამზადდება ამო ფენა არის დებილების რა ელა ყველა ის არის უჩიტელია, ყველამ ყველა ფერი იცით ყველა სფეროში. და ბნეული ხარა, არნახული ინფორმაციის დაბობوامედის, ოღონდ ღმერთი არის ამოს არავინ. ოღონდ ღმერთია. ლაპარაკობს ღმერთია ლაპარაკი ისო ფანტაზია ღმერთი კი არა და კათოლიკობა და მართლა აი დიბლიური ბიბლიაში, აი იესო ქრისტე ბიბლიაში როერი და ის ის 66 წიგნი. როცა ლაპარაკობს წმენაზე უნდა იყოს. როცა წმენაზე კაცი ლაპარაკობს და თან პრეტენზია აქვს მასავლებობის. აი, სიკნიცი მაკარათუნდა იცოდა რა. აი, გოგო აი, კა კა ტელის გააცოცხლო. ისე შენ მაშინ ვიღაცას რაღაცას პარავ. და შემოძმები მაინც. წვენა შემოძმება ყველა ვარიანტი. თან კიდე შესამოძმებელი რა არის? გაქებს ძალიან ბევრი 89. მმ საჭიროა შენი კრისტეანო. უბილანცხებოთ. თან მე თვითონ ეს ღემადელო, კრისტეანი, აગર გეਉਣება ისტორიაცა იილანცხებიან. ღმერთის მოყარული ადამიანი, 다צי나, 다윗 다צי나 ცოლმა. ხო, როცა ის კიდოვანი რომ გქდ გაცხოთ, კიდოვანი. აი, ცოლმა 다צי나, ყველას აウლის ქალიშვილია. დაღარც გაკარებია 다윗ემ. აერე გაუყადაレ ასტლიнка ოპერაზე. 다צי나 ღმერთს. ასე რომ, ხოღლა. სიყვარული ღმერთის თუ არა გვაქვს ჩვენ ბიბლიდან მოწოდებული. მაშე თქვენი წმენა რა არის ეს რაღაცა დაშებული არის და არავინ არაფერს არ გეუნებად გააქებს, გა დიდებს ადამიანთან. არ იქ არ მაგარი ხარ, რაჭყვანი ხარ. შენ არიცი ვინა ხარ? შენ რა ატყვე ადამიანებს? სატანამ მაქს ფორმითაც სარგებლობს რა, თეოლოგიითაც სარგებლობს სატანა. ქრისტეს სახელს არ არის სარგებლებს სატანა? აღმოიჩენენს? აბა რა არის ანტიქრისტე? ანტის კი არ არის ქრისტე ეს, ქრისტეთ ქრისტეა. აი მეურ ქრისტე გეტყვის. მანდაც ხوارის ბევრი ცოცხალისენი რომ დადიან, აი მაkharashvili რო არის ხო, მુંჯიბაჯი نيكოლოსი. ხო. ხო დადის ის. და აი დააყובה ჯოგი. შიოლაშვილი გვერდზე არ არის? რა არ არის? არ იძახის უბრალოდ არ მკერხელობს მაგ ეშინიან რო არ დაიცხენ. რა აბა სტატუსი ეგეთი ეგ და თქვენს პირდაპირ აა ყველგან უძურებით და ახლა რა ვაჩვენებენ პარლამენტი იყო და აბა quasip შე უძრა თელი ღარიბაშვილიდან დაწቀვული კომახიძე დამთავრ თელი ოჯახი ხო ის ფეხბურთელი იყო და რავი და შეაყופინეს თავი იქა და მას მე რავიცი იმის აქმება ვერც არის ეს ლატკა დალაგებული ხო ნიშენი გუნდი სხვა ხედა ხო არ გონეთ კი ჩემპიონს გახთ ის ახლა ეს გახადა ხუთეულშიც ვერ შევა აი და კოკო ყარაცელი არ ვარ იმასაც ხო შეაყოფინეს თავი იქ. აი რა არის ეს ამიხსენით რა. რა წარმოადგენს ეს ადამიანი? რატო ეტყვა? რატო, რატო აშტერებს ადამიანს? რატო, რატო მეც თუ წარმოადგენა რომ ეს არის აა სიზმრები და ხელი თუ გაწყინდება სახელმწიფოს როიzxის. არა, ანტი ანტია ყველაფერი საწინააღმდეგო შინია. ამის გამოცნებ მო უნდა შეგვეძロス. უნდა ვამხილოთ ყველა ვარიანტი და თუ თქვენ გააქებენ აქhevən ჩათვალეთ რომ ემსახურებით არა იესოს არამედ 사ტანას. ხო, თევარ ასე ჭირდა. მით უმეტეს როცა ამაზე ლაპარაკობთ ქრისტიანობას. არაკოლიდან. არა, არა. უდაი 사ტანას არ მოწონს წორედ 사ტანას არ მოწონს მხილება მისი და შეტყობინება რომ დამარცხებელია და მასთან რო ადამიანებია თო amass მოსიმენ დაშორდება. а ამიტომ 사탄ას თავის დამხაშეები ყოველთვის რა აუტევს რა ეს ესეთი სწორედ მაგით მივხვდებით რომ ქრისტიანს აუცლებდა თუნა კონდეს შეჭਿਰვეები შეჭਿਰვეები სწორედ მაგათ აი ორი ლანძღვა გინება ყველაფერი მეტრო გაძლერებულად თუ ეს მიგაक საზოგადოებაში არავინ არ შეგაქებს შენ გარდა ეკლესიის წევრებისა ეკლესიის წევრებისა გამოસ્ყიდულებისა ის ზგავსი ზგავსი იცნობს ხო შორიდან ხედავს დარჩენები აროთ ასეთები მცირეა და ამის გამოჩენობაც ადვილია უმცირესობაში იკლებთ თქვენ მიღებული არა როგორც ღმერთი არამედ როგორც თანასწორი თანაცორ უფლებიან და არა რაღაცა განსაკუთრებული აი ამას ხელზე უნდა veanboro და არ იქა დაუჩოכות და არ იქა რაჭვიანია არა არა ჩვენ ამ შემთხვევაში მე და თქვენ თანაბარი ვართ სა სოლისტობა ამ შემთხვევაში ლაპარაკი არნიშნავს იმას რომ განსხვავდთ თქვენს მომღერლები ხართ აი გონჭო ელამონგერალია აი დღეს შენ ახარ სოლისტი გამოხედეთ და ყველა ჩვენ აქ ყვებით ხვალ მეორე იქნება ხა ხო ესე იგი ხვდებით მეტაფორას ესე იგი ეკლესიაში მე არ უნდა ვიყო სულ მარადეული სოლი აი რა დანარჩენები ფონი ხართ ყველა თანაბარი ხართ ყველა თავისი ის აქვს ფუნქცია ეკლესიაში სოციალ ადამიანთა ერთობლიობა როცა რაღაც კარპული წესრიგი არის რომის წესრიგი შეცხება ხალხ თქმაში ავレス წერილები დიდი უხვათა წარმოადგენს. აი ტიმოთე და ასე შემდეგ. იტე და სადამრიგებელი. სწორედ მაგას ვეცროთ ხო და გავაჩნოთ. ასე რომ, აა, કેვა დიდებას რო შეიძლება გასხამენ, რევიზია გააკეთე. საგარდაში ხარ შიოლაშვილი გამა, აა, ჩვენ მე ნიცავ შენ პატრელი, ესა წყავი. და გამბრუებული არი რა. ანუ ძროზე ვიცი რა ცოტა არის ხო რა. ამა თუ არ მოინალია ღმერთის წინაშე. ეს თვითონა მოვახწინოსა ისი საქმე ჩავატარე. ჯერ არ ჩანს, არაფერს არ ინანიებს ეგა. ხო, არაფერს გამურიცხული არა. თლიანად 사ტანს საქმეში არის. 사ტანურ საქმეებს ემსახურება და თაელი საქართველოს ეს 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 ცრूस მადიდებლები თლიანად 사ტანას ჩააბარა რა. გამონაკლისი არის ის აა წერეナწილი რომელიც ფხილების შედეგად 사ტანის ფხილების შედეგად მოვაშორეთ. ღმერთმა მოაშორა და აქით გადმოვიდა, ეს გამოეყვა აქით, აი. წმინდა რო გახდა ჰაგიოსი. ხო, ამ ერთისთვის გამოხმობილი. აი ესეთი უმცირესობა არის საქრებულში. ხო და ეს უმცირესობაა, რომელიც ერთ-ერთი ღმერთი უყარს ბიბლიაზე დატყნობი და იმას მოყავსიც უყარს და ერთმანეთთან არიან ამ ერთის ნებითა და სიყვარულით. და ერთმანეთს თუ საჭირო ეხმარებიან, რולםის აუცილებლობა არის, გამოწეული სხვა სხვა ნგომარეობით ხო? ხოლოდ ქრისტიანი. ანდროზე იცით როგორ მოძ <li>ულია წუთი სოფელი ქრისტიანებისა, მმ თავიდანეგრე იყო. არავის არ მოწონს ქრისტიანები. სატანას როგორ მოეწონება მაგის გამაგამრავლებას ხე საერთოდ უწყობს? ამიტომ სახელმწიფო რელიგიად გამოცხადებამ ხელი შეუწყო სატანას რომ უფრო კარგად გაშალოს ხტები და დაშლილია. ამის ისე კლასიკური მაგარცი საილუსტრაციო საქართველოს გამოტყება, აბა გადახედეთ საქართველოს შეახტება. 30 წელიწადია ტარაბუა დახვეულია თელმოსახლובה ქართველი მოსახლეობა. მან არაფელი არ გამართება წელს. იმიტომ იფიქრეთ ინდივიდებზე. თქვენ თავზე იფიქრეთ. სახელმწიფოს არაფელი არ შეიძლება. კიდე ისაერთჭეთ, კიდე ისაერთჭეთ, სატანა განაგებს აბსოლუტურად თან პირდაპირ სახელმწიფზე. აი ეს წрус მადიდებლობა. წარმოიდგინეთ, დასავლეთიც კი არა, აი დასავლეთის ჰუმანიストური სახელმწიფოც არის საქართველოს. ეს არის რაღაცა საზიზღობა რა. და ააა ერთმანეთს ჭამენ, ვერიტანენ, გაუთავებელი დაკადაკამიდის, აი რობერტ არწი დამატყი რა. ციტყერი ყველანაირი Facebook-ი ამას ხელს უწყობს და არის გაუთავებელი ჭორები, არის გაუთავებელი რაღაცა აი თქათი დემონტაჟებული რაღაც იმის წარმო. წილის ამებებია უამრავით, აი ღებენ ვიღაცის გოგოს სურათს და გამოუჩენა მენ რო ბოზია იმასთან ერთად მონტას გაუკეთები და ის გასყდება ტირილით და აკეთეს ფეისბუქი რა რა გაწაიღე ტვინი არის შეიძლება იქნება აბა რა გინდა ეხლა რამდენი გაუკეთეს იცი ეგა არის ალბიცენის სრული გვარები და სახელი თვითონ თავიანთ აზრებს ასაღებენ სხვა ანერვეულებია სულ ალაფერე სატანურია ეჩემუნდა ვიცოდე და შეიძლება არაღებულიндай იყოს იმ ფარი და махველით ქრისტე როქვია ხო და არაფერი პრობლემა არ არის ური შენით ლანძოს გვაგინოს ხალხმა ამიტომ ფარხმალი არ დაყაროთ. რა, უფრო გაძლიერდება ჯორები თქვენს მიმართ, ვითაც საქრისტიანებს. აი, თავარია თქვენ ხო იცით, ვინს ახეთ და რა ხართ? და მოენანიეთ ამერთთან. რა, რადგინათ ხალხში იყო წამოჩენილი და რატო გაგცრული და 100000 კაცი გიცნობეთ? რა უცნაურია ეცხო სატანულია. რა უცნაურია, რატო უნდა გიცნობდეთ თქვენი სოფლიო? და ამისთვის რატომ არის ჩაიდინო ისეთი რამე, რომ გააოცო და მილიონი ნახვა აქ და რა ჩაიხადეთ აჩვენე უკანალი? კარ, ეს მე ვერ გავიგე ნუ. ეს ეს სატანული რაღაა? და რატომ არის ტენი შენ თავის ყვას, რა, რომ შეტენა, სურათების გამოფენაკტროაქტ რა. ნუ, კაი, გოგოს, კაი, თავის გასაღება უნდა. არც გეწყინოს მე, როცა შენ დაამონტაჟებენ ამ სურათებს შენ თავის ყვას, რომი რაღაცა ბოზიცხეულს დაადებენ, გამეგე და აი ესე გაახსლებენ. იმას რო შენ ხარ ვთქვა რომი რაღაცა მეძავი ხალი და მოხდეს კონფლიქტი შენსა და შეყარებულ ადამიან შორის ცولات რომ უნდათ. აა ამას არ გკეთებს აა გათიშოს დაიბატონოს ანუ ჩამოშევდეთ ამ სიصولებს ამ Facebook-ებს უაზროთ გამოიყინეთ, ვიწროთ, მეგობრად დაგაისახეთ ის, ვისაც თქვენი ინტერესები ამოწერებს. რადგინათ 10000 კაცი და 38000 კაცო ხართეთ ხლა, რომ გადახედოთ. გამონწერია 137000. გიჟდები, ახლა 137000 შენზეა. თან კიდე ისეთი ზე თავი ისკდება ჩოდნი და სო აიენ ჩოდნასებია ვინმე დამოკიდა ეს არის ესეთი რიტუალია რა თან კიდე ის 137000 დპ ყველგან არის გადებული ყოველს მეგობარია ხო არ არსებობს ადამიანი იყოს ერთი კაცის მეგობარი Facebook-ზე ის კაცი არის ყოველს მეგობარი სადღაღარ არის აი სადღაღარი პონითი ტიპს 그러니까 გაბემულია რა როგორ შეიძლება ყოველს მეგობარი იყოს არ გამაგიჟოთ რა ალია და ლუციას მეგობარიც ახარ, მანგოსი მეგობარიც ახარ, ერმილეს მეგობარიც ახარ, თეუთოთეთ რეზობაქრაზის მეგობარიც ახარ. კიდევ ვინ არის? სააკაშვილი, რა რანაირად როგორ შეიძლება ეგ ახალხო? უყა ერთნაირი ინტერესები გაქვთ? ჩნობის მოყარეული. გადაობა, დროსტარები, შეხვალ რას ამობენ ერთმანეთს? ჭორაობა, ჭორიკოლობა. აა ეგ გობრო მაგრამ მე გამიგია სხვანაირად აგერ ვისა არა რა ინტერესები დამთხოვ აღხتما რა ჩემ მეგობარ ეხა მითქვია წნარათ ერთის ვისა წასული გასმოდი ხარ ახახა იცი ვინა ვარ აი ჰატებში და სანთლებში ხარ როგრახა ახახა შენთან რატო უნდა მოხვიდე არ მესმის რა ბონდი არი აი დავდი რა შენთვის იყავი რა მეკეთენები? შემოდი ვარ მე შენთან კედელზე რამეს კტენი? გიგზავნე რა მეს? შენ მე შემწუხებია? აი ესეთი კითხავ რა დაუსვათ ვერ ამერიტყვის დაიცავით თქვენ წესები ერთიანი ხალხი ერთის მეგობრობა ერთიანი არ არის. აი ერთი რაღაცაი, ხوارები რაღაცა არის, არ შეგიშვებენ, არის რაღაცა გაერთიანება, სადაც არავინ არ შევა, თუ მის წევრი არ ახალი. არ შეგიშვებენ. წვეულებაზედაც არ მიგიშვებენ, თუ სიაში არ წერიხარ. ოღონდ მაღალ საზოგადოებაში როარი რა ეს ეთიკეტი და იქო დებილი არ შევიდეს ჩვენ მე, დათრევა და მოუშტინოს. რა დაგგონიათ რომ Facebook-ში आलिया და ლუსია ერთად თუ რა უსავლენ ნასავლი ციგნიერი რა რა თმინდა ება მე? აი რა თმინდა რა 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 სიმაინდერესა ბიზნეს ბიზნესმენ შეიძლება აინტერესებს რაღაცა გაყიდოს ან შემეცნების თواسაზერებით თუ მიუდგებით საკითხს მაშინ მოდი რაიყავი მეუბარი იმ ინტერესების მატარებელი რომელიც მე მაქვს რომელიც შენა გაქვს მოგზებნე მოვალ და შემაფსებ შეგავსებ ა აავცელებ რაღაცებს იიღებს შენგან ინფორმაციებს ხო რაღაცებს دە კარგ რაღაცებს წიგნებს მიدەებ რაღაც ინფორმაციას აწვდი ხო ხტომი ნაცრები ამას, кайრამია ინტელექტში. რააცო ვსტავო რა, მიწერს სამყაროს, წუთი სოფლის სამყაროს შემეცელება საჭირო არის. 사ტანის როგორი ამოცანები როგორ არ შემოგვეპაროს აქidan. რა გვინდა როგორ არ გვინდა. ანდო კრიტიკულად მკითხულოთ რომანევს, კრიტიკულად მკითხულოთ ფილოსოფიურ ნაწერებს, კრიტიკულად უყურებთ ადამიანს, ესე კრიტიკა ვარჩევთ. გავანო, ჯერ გავაანალიზოთ ეს რამდენაც აა სასარგებლოა ჩვენთვის. და აი მე მე მივიღებ. ესე იგი, ჯერ ვარჩევ და გარჩევის შედეგად დავიწონე. აა შეიძლება მოუსმინე თოთ რომელი რაღაცას 1 საათი მოუსმინე, გავაანალიზე, გავარჩიე და ლაფერე მოარგავ. არ მიმხე. მეორეს მოუსმინე, გავარჩიე, ამისგან მივიღე რაღაც რაღაცები ავიღე. რათა მყай რაღაცეების, რაღაცა ინფორმაცია მაინც მომაწოდა. ხედავთ? ასე რომ, ბევრი საწამლავია და თქვენ კიდე დაუფიქრებლად იღებთ ამას და იწამლებთ. ჩართეთ კრიტიკული აზროვნება, ჩართეთ არ გაცხეთ. რათი გულაზრონი ვარ ნიშნავს ლანძღვაც გინებას. გააღწერე სიტყვა კრიტიკა, არა, ბერძნული სიტყვაა. გარჩევას ნიშნავს ზან ქართულად, აი, გარჩევა. ბერძე შევადარი სამზარეულე იმას. საწმელი რომ მოგაგთ სანოგი ფაზეთნა ხო არჩევს მზარეული. ეგრევე გაძლევთ რეცხავს, კათლის, ყველაფერს მოხარშავს, ყველაფერს გადააჭყობს ყველაფერს, ბევრი ნაგავი მეყრება ნაგავში და ეს რასაც სამზარეულში მზარეულ ეკეთება, სამას მე ორი ორგანო აკეთებს, კუჭი გადაამუშავებს კუჭი, გაანაწილებს ვიტამინებს, ატროებს და ნაგავი გარეთ გამოდის. ამიტომ ქია განავალი. ხო და იმ ნაწლავს ეგ ფუნქცია აქვს, ხო? რომ ესე ჩანელელანელეს გადამუშავებული შხამები ეს განავალი, რომ განავალი კი ავიდა და განავალი. ეს არის გადამუშავებული საწმელი. სხვა კი არაფერი არ არის ექსკრემენტი. და არს. და იმას რა, აი სული გქონდა როჭამდით, რა გემრელია ხო? და ასუნე, აუ რა გემულაკ, მაგრამ ახლა დაასუნეთ განავალს. გული გაგიწყდებათ. არ გაgetChildrenებით ხო? არავინ არ გაgetChildrenება. თუმცა განახერდა საკუთარი განავალი არყარსო. და თუ სხིས་ას იმაში შეხვალთ მოსახლეში გო გაიგე გამოხავთ იქიდან გამუროებული რა. ისეთი სუნიიოდ ცემათ ზოქს, ისეთი რაღაცა აქვს აა ყოლოლებულა ხოტებული. ეს არის ყველაფერი შხამები. გადამუშავებული საწმელია სხვა რაფერი. შეხედეთ ბიოლოგიურად, ნატურალურად. და სიტყვები არ ნამოქმებეთ. ეს ესეთია და განავალი ეს. საწმელს ძერო ხატალახ შეიძლება გადაამუშავებს ამას. მისი განავალი ისე წამალი არის, როგორც ფუნა. ცნაურია. ჩვენი არაფერთ არ ვარქე ისე ზოგს კი ვიღაცებს შეიძლება სპერტი გამოხთიდენ აქიდან. ეს გადაამუშავებადი, ცივი საჭმელი არის და სპერტი შეიძლება 13-ის სპერტიც აქიდან გამოვიდეს, როგორც ვეუბნები. საცმელი ეს ფათაშურს. ის რა ცმენა უნდა კონდეს ადამიანს ხო აი იოსების მაგალითზე გამიგეთ რო იყო დარწმნებული შეიძლება ღმერთი მოაკითხავდა აი ამ ერთს თან კიდე იქ რა 70 წულია ჯერ კიდე ხო სადაც იოსები 110 წელსა გარდაიცვალა და უკვე ეს мама რო გარდაიცვალა რამდენ წელსა რო 50-ს დაახლოებით წელს იქიდან კიდე 54 წელი იცოცხლა 110 წელს ხო და რამხელა ცმენა უნდა კონდეს სიკבילეს რომ ეუნება თავისიანებს მოგაკითხავდა ღმერთი და ძულები გაიტანეთ იმქანაანის ტერიტორიაზე. მართლაც 380 წელს მერე დლიენობაში 430 წელი ამის გარდაცვალებს იოსები. 380 წელს მერე დაახლობით აი ესე მოსე ამერცი გადის გადიან ეს ხალხი და ეს გაałთ. გაałთ ეძლები და უცდაური რა არის ცი 40 წელი უდაბნოში რო ხალხი დაიხოს ეს ძვლები მიდის და ქანაანის ტერიტორიას იქ მახველას დაასახლებს. ჩადეს აი რა ხელერცმენა უნდა ქონდეს ადამიანს ხო შეიძლება რაც იოსებმა უთხრა ძმებს მოგაკითხავთ ღმერთი და ამის ნიშანი იყოს ეს რომ ეს ძვლები გაიტანეთ და ეს ყოველთვის გაახსენებოდა ყველაスコ ახლა აი აქედან ის კი უნდა გაიგოთ ძვლები ვატაროთ იგი თაკით ეს რწმენას უნდა დაუკავშიროთ ძვლებს არ არის აი ძვალ ერთი მიწაში არავინ არ ცხოვრობს ძვალი არ არის ადამიანი ხო ეს მატერიალად ამთავდება რა და დამიწასთან ერთად დაიწოვება, ყველაფერი იწოვება. აი, წმენას უნდა დაუკავშიროთ ეს, წმენის ისტორია არის ბიბლია და წმენის ისტორიის მაგალითები ჩვენ უფრო მეთ იმას გვვაძლევს მეტად და ფიქრეთ ამ საკითხზე და გავიკოთ რა იყო ჩადებული ზონა, რა დაპირება შეცრുണ്ട ახალათქმაში და რას ნიშნავს ახალი აღთქმა და როგორი კონტრაქტი გააფორმა ღმერთმა ხალხთან ახალი აღთქმის ეპოქაში ვარ და მე თვითონ ესეთ საუკუნეში რომ თლიანად ღმერთი მოდი ვთქვა თუ რა ღმერთი გაგდებული არის ბიბლიური ამ მისაღებიზე არის უპიროვნო რაღაცა ყველასთვის მისაღები კეთილი ღმერთი რა რომ არ ჯოჯოხეთი არაფერი არ არის და საერთოდ არ არაფერი პრობლემა არ არის და მის მიერ შექმნილ ადამიანების უკვე ჩვენ რაღაცა უაზროთ ვეტაკებით გადავაკეთებთ პლასტიკური ოპერაციებიდან დაწቀბული რა ყველაფერს იმასაც უცვლით რა ქესსაც აი რას მივახციეთ ჩვენ და დავამკვიდრეთ ჰომოსექსუალიზმი რა სახელმწიფო დონეზე და შალი ან იბელაშტებია და ჰომოსექსუალურია ტყინი წაიღეს რა თავიანთი აი ბიჭობითა და აი გოგონები და ამათი გამოფენა არის გოგოს ამრევია რა ამ დროს ექო ტყვილია მეგობრებო არა რა ამ ინფორმაცია შენ ვერ შეცვლი შენ გარეგნულიც რა შეცვალ ის ის ჩადებული რაც არის კალიის ეს გენეტიკური კოდი ინფორმაციაა კაცო იმ ქრომოსომებში random ამხელა ინფორმაციაა იცით ამას ვერ შეცვლი არ შეიძლება ვერ შეცვლი კალი აი კალია შენ რო გადააკეთე ეს გარედანის რო გამოუცვალე რემონტი ვერ კარკასი იგი ვერჩება როცა სახლის რემონტს ვაკეთებ კარკასი იგივეა თუ კარკასიცა გაფუჭდა სახლი უნდა დაანგრევო ანუ და ახლა აი კარკასის მაგალითი მოიყვანე ჩონჩხი კარკასი ფუნდამენტი და ჩვენ უბრალოდ გარეთ და შიდა რემონტი გავაკეთეთ და გავაახლეთ და წარმოადგენა რომ ახალია მაგრამ კარკასი ხო ძველი იმას ხო ვერცული როგორ დაშეცვლოთ აი ეს გენეტიკური კოდი აი ეს როგორ დაშეცვოთ ამ ინფორმაციის ავტორი ადამიანია და რამდენია 32 ტრილიონი ხალხო უჯერედი კარგი რა და როგორ არის ხალე რა ხალე არის XX-ის მატერია XY-ის კაცის არის რომ წარმოიდგინეთ ეს როგორ დაშეცვლოთ ამიხსნას ვინმე შეუძლია რომელიმე ბიოლოგი მას ამიხსნას რა ციგნებსაც გადაახდება ვერა არა დამალულია კაცულია გვერდზე სატანად აღარ ნახეთ რას გრეალებს. ამიტომ თავს ნუ მიტყუებთ რა. ამომოსექსუალიზმ ხალხო ამას თანაგრძნობაც არ შეიძლება ასეთმა. მღელება საჭირო სიყვარულით და ღმერთის მითითებით. რა, რას ლაპარაკობთ ხალხო, ჰომოსექსუალიზმი კაცო, სოდომ-გომორი? აზროვნებაში თო მოხოს, ეს სიშულელია რა, რა. აღარ არის არეულია ყველაფერა. ნახეთ რა ძლიერი დარტყმა აქ უკვე რა. ნახეთ, აი ფუნდამენტს არყევენ რა. მე أتساب مونيز مسم مخلي ხო როცა ფუნდამენტ მონგრეული რახრას მოძმნე მართალ მაგაც მო უფრო გართუნდება თქო მარიოვა 10 წლის მეერე 20 წლის მეერე 100 წლის მეერე ხო ჩვენ მყარად გგვარ თგმერც მადლობა და ვაი რა ელოდება 100 წლის მეერე აქ თაობას ها რა ელოდება რა ამის წარმოადგენა არანაირად აღარ იძენელი ხა ცოდვას ახა ცოდვის მასშტაბები ეხლა რა ი ბიბლია ხო მოგეთხრობს ახას ან რა და როგორი ზერეამულია რო რა ბედნერებავითომ რა როგორი რო რა რო სატანა რო რა დაყოს ხოლას რო დაგაჯეროს რო შენა შენიცერა მაგარი ტიპი ხარ ძვიანი ხარ შესავით ადამიანი და ხალხი რო არის აი არავინ არ არის ასეთი და იმაში たち თგინახია თქვენ შეურაცხებს რო გამოფერან მე არ მინახია კომენტარი ან თავშეკავებული და ან რაღაცა რეალური რალამაზიხარ რალამაზიხარ და აქემენ ერთმანეთს რალამაზი ხარ და რამშვენიერი ხარ და თქვენს სურათებს ხან გაფრიალებული სახეებით გაიკეთებენ მონტაჟებს ყველაფერს ფოტო მონტაჟი თვითონ დაიდება რალამაზი ხარ ამitsu ეს რატოდებ რად გინდა ეს მე ვერ გავიგე აი რა საჭიროა ეს იმენ ამის ამას აი იქნებ ფსიქოლოგურად ვერ ვერკვევი და გამაგებინოთ რა საჭიროა ვიღაცა ტოლონ იწოდეს რალამაზი ხარ აი რა საჭიროა შენ ახლობელმა იწოდეს სახე რა დაავიწყდა Facebook-ზე მეყვა აი რომ წავედი სადღაც და არ დამივსოს ვიღაცა სახლად არ დავეწყო და ხანახან გავახსენებ. ეს გასაგებია, ვიში დაწრეს. მაგრამ რო მოფენტ ხომედა რა ლამაზი ხარ და ყველა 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 როგორ არის ლამაზი. ლამაზების რესპუბლიკა საგარტა. ყველა როგორ არის ჭუეანი მე. ეს ხო ათხალიმობა არის რა, ქართულად როგორ არის? აი ქემძრომობა რა, ათხალიმ რაღაც აი. აი მლიკვნელობა და აი მლიკვნელები, რატკინდეს მლიკვნელობა ადამიანს. აი ან მე ერთმანეთს არ უსმენენ და მიაწერენ რაჭყიანი ხარ და გულები და ყველაფერი. იცნობ მაინც ადამიანის მის აზროვნებას, ვისაც მე ვიცნობ და მისი აზროვნების თელი ეს თელი ეს პროექტი ვიცი ასე თუ ისე. იმას შეიძლება არც მოусმინო, ისე დაუწერო რაღაცა. თქვა სტუდენტი, ვიცნობდი რა და არ მინდა გამოცდები შევარ 5-იან დაუწერ. ვიციც сахар. ყველა დროს კარგავს. და ვინც არ ვიცი რასაც არა, იმას კითხებს და უსმენ. ხო ასევე როცა მე უსმენ ვიღაცას ის მოსმენილი ვიცე მას აზრონება დროისმცირის გამო ეგრევე ავტომატურად ვიც რო ეს სიصولელეს არ ეტყვის ვიც რო და მოძონება გაუგეთა თუ შეამონებს ეს მოძონება ეს მისადებია მაგრამ არ მოგისმენია არიცნო ადამიანს რა საბთხალი მეფი რა დგინთა რა არის ეს რა არის აბათა რა ეს ადამიანები რა უწონებ იმას, ვისაც ვიცნობ, ისე ვისაც არ ვიცნობ. მე არაფერს არ არ წუწონებ და არც ვაგინებ. ასევე მეორე ნაწეს, ვისაც ვიცნობ, იმას ვკიცხავ, იმას ვლანძღავ, იმას გადააული ყველანაირად, ვისაც ვიცნობ, ის ინტელექტს, მისიოს. ეს დამუცნობს, როგორ შეიძლება დაესხა თავზე. ჯერ უნდა გავეცნო. თუ შემეცნების სფეროში იმუშაობს, ერთი რას ეცახს. როგორ არ ვიცნობდე ლევან ბერძენიშვილის მისა და ეს ხა თავზეც არა, არა კაცობა არის. არ შეიძლება, უთო მოსმენელი გაკ აგეთ ხოლმე გაგყმე 1.50%-ზე მეტი არა გაგკმოსმილი ნივარგიცი? ماشي რა. შური შური თაგინებ. ვერ ყოფຫຼარ, რაი კაც. ხო და ადამიანები ამ Facebook-ში როგორ არიან? არც ეკითხულობენ, რაღაცა და გამოაწყობს. რო დაწერა იმან 10 გვერდი. შენთვის დაწერა, რო წაიგეხო, თო არ ეკითხულობ რა არის, რა რა rato, დააფასე ადამიანი. დააჭხაპნა ეს ჯერ რა ratoა ინტერნეტი ამ და წერლობა, თო ციგნად გამოეცი. ჩააწერე აუდიო მაგარია რა ხმა მოისმენ რა მაკითხე ახლა და თვალები დამაყრევინე ხო ჩააწეროს ყველამე რო დაწერეს ჩააწერე ჩაიწერე ხმას გაგვაგემინე არის ამის საშუალება მაგერ რაღაცა და მოიისმენთ შენ დაიკითხე შენი نظერი ვერას მაკითხებ რას მტანჯავ ახლა გადასარებია ეს ვინ დაიკითხავს ჯერ ერთი ალცარავინ არკითხულოს მაგას ვინს გიწწერს ის აიკითხავს მაგრამ ვინც არც არის წეს როგორია ესაა, ა ამას ინტერნეტში რა რა წაიგითხავს ხალხი, ორ წუთიან იმას ვერ უსმენს ხალხი. ორ სამ წუთიან ვიდეოს ვერ უსმენენ გოლეს წარმოიდგინეთ რა. აი როგორი როგორი გამასोपრება ხდება და გამოჭუკება მოსახლეობის. ორი კაცი მოგვალდა 44, ესე იგი ეს એમ ის როა რომ ხანდახან უკვე უკვე გავედით უკვე 12-15 უგლია. ეს იმას ნიშნავს რომ ნენლელა დამშვიდების კენვენტი ვართ. და გამშიდები დიდ მადლობა ყველას მოსემენისათვის და მონაწილეებისთვის აბადდრობით ყალამდენ